HR პროფესიონალთა ასოციაციის ეგიდით იმართება აღნიშნული ვებინარები. ასეთი კამპანია არის H4H ადამიანებისთვის, რომლის მთავარ მიზანს წარმოადგენს იმ ადამიანების დასაქმების ხელშეწყობა, რომლებიც ამ ვირუსის გამო დარჩნენ უმუშევრები და HR-ების და სხვადასხვა პროფესიის ადამიანების განვითარების ხელშეწყობა აღნიშნული სტილის ვებინარებით და ცოდნის გაზიარებით. ტრენინგები ტარდება ხოლმე ყოველ სამშაბათ დღეს სხვადასხვა თემაზე და ამაზე ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ ჩვენს Facebook გვერდზე H4H და აგრეთვე მეილებზეც გამოგიგზავნთ ხოლმე ინფორმაციას. აგრეთვე ყოველ ხუთშაბათს ტარდება ვებინარები, რომლის მიზანი არის სხვადასხვა პრაქტიკების და ცოდნის გაზიარება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ლალი ბადრიძეს, რომ შემოგვიერთდა ჩვენი კამპანიის ფარგლებში და დღეს ასეთ მნიშვნელოვან თემაზე მასპინძლობს და გაგვიზიარებს გამოცდილებას და გვასწავლის, როგორ გავუმკლავდეთ სტრესს არსებულ სიტუაციაში. წარმატებები მინდა გისურვოთ თითოეულ თქვენგანს. კითხვების არსებობის შემთხვევაში გთხოვთ, რომ მოგწეროთ ჩატში და ვეცდებით, რომ ვებინარის დასრულების შემდეგ გიპასუხოთ და აგრეთვე ნებართვას ვიღებ თითოეულ თქვენგანისგან, რომ აღნიშნული ვებინარი გავა Facebook-ზე, Live-ზე და თუ არ გსურთ, რა ვთქვათ, ან თქვენი ფოტო, ან თქვენი ვიდეო იყოს გამოჩნდეს, შეგიძლიათ უბრალოდ გათიშოთ. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს და ქალბატონ ლალის გადავცემ სიტყვას აღარ მოგეცდეთ. დიდი მადლობა, ომო. მოგესალმებით ყველას და ვინც უკვე ნამყოფია ჩემს ამ კონკრეტულ ვებინარზე სტრესთან დაკავშირებით, მინდა ვთქვა, რომ მე სხვა რაღაცებიც ვიცი. არ გეგონოთ, რომ რამდენიმე ადამიანი ვნახე, რომელიც სამჯერ მაინც არის ამ ტრენინგზე ნამყოფი და კიდე მოვიდა. კი ბატონო, თქვენი ნებაა, მაგრამ არ იფიქროთ, რომ ამ სტრესის გარდა არაფერი არ იცის, მაგრამ დღეს ახლა ეს არის აქტუალური და მოთხოვნადი და ამიტომ გიწევთ ამ სემინარზე ყოფნა და პირობას გაძლევთ, რომ ამის მერე მექნება უკვე როგორ მოვიქცეთ სტრესის მერე. უკვე მძათა მაქვს ეს ვებინარი და როგორ დავიწყოთ ახალი ცხოვრება, მაგრამ ჯერ პირველ რიგში რადგან ვიმყოფებით ამ სიტუაციაში და ამ რეალობაში, ვილაპარაკოთ იმაზე, როგორ მოვიქცეთ სტრესის პირობებში, მაგრამ მანამდე მინდა გითხრათ, რომ გაგეცნოთ, მე ვარ პოზიტიური ფსიქოკონსულტანტი, პოზიტიური ფსიქოთერაპიის მსოფლიო ასოციაციის წარმომადგენელი საქართველოში და პოზიტიური ფსიქოთერაპიის ცენტრის IDC-ის ხელმძღვანელი საქართველოში. ამიტომ ჩვენთან მიღებულია და პირველ რიგში ნებისმიერი ქმედება, ან ნებისმიერი ამბავი, რაც ჩვენ თავს ხდება ხოლმე, ყოველთვის ვეძებთ, რომ აი ამის უკან რა არის. რა სარგებელს მაძლევს ის მე რაც ხდება ჩემ თავს და ან რასაც ვაკეთებ მე და რა ქმედებასაც ვეწევი, ან რასაც ვფიქრობ, ან რასაც ვგრძნობ. მინდა დღევანდელი დღე, რადგან ჯერ ბევრი ხალხი არ არის შემოერთებული, მოკლედ, აი, რაც შეიძლება მოკლედ, თუ შეიძლება მითხრათ, რას გაძლევთ ის სიტუაცია, რას გაძლევთ ის სტრესი, რას გაძლევთ ეს კარანტინი, რა მოგცათ, აი, რა არის თქვენთვის კარგი ამაში. და რისი მადლობელი ხართ. ომო, თუ შეიძლება რიგრიგობით თითოეულ ადამიანს ჩაუხდოთ მიკროფონი. შეიძლება თქვა? რა თქმა უნდა. მე მაგალითად ეხლა ვერ ვიტყვი, რომ ზოგი ჭირი მარგებელიაო, საერთოდ დროის პრობლემა მქონდა ყოველთვის, პროფესიულ კოლეჯში ვასწავლი, პროფესიით ექიმი ვარ, ტრენერიც ვარ. ტრენინგი გავიარე ტრენერთა კურსების ამ პერიოდში ძალიან ბევრი ტრენინგები Zoom-ში ჩართვა ვისწავლე, Teams-ში ჩართვა ვისწავლე, ონლაინ ვკითხულობ სტუდენტებს ვკითხავ ლექციებს და რა ვიცი, აი ერთი წუთი არ დამიკარგავს ტყუილად. ძალიან კმაყოფილი ვარ. ჩვენიერად დიდი მადლობა მარინა. დიდი მადლობა. შემდეგ ვინ გაგვიზიარებს? გამარჯობა. ბოდიში კამერას რომ ვერთავ. არ არის პრობლემა. მე ვფიქრობ და მგონია რომ ცოტა უცნაური ხო არ არის თქო. არც ისე ძალიან დასტრესიო და არ ვგრძნობ თავს რატომღაც.
ალბათ უფრო ისე რაც რაღაცა უფრო ინტროვერტი ტიპი რო ვიყავი, ალბათ შეიძლება მაგის დამსახურებაც არის, თუმცა ერთ-ერთი ფეხით სიარული ნამდვილად მენატრება ხოლმე. მადლიერი ვარ ოდნავ იმით, რომ წიგნების კითხვის შესაძლებლობა მომეცა და რამდენიმე წიგნი წავიკითხე უკვე, ესე ვესწრები ხოლმე ვებინარებს აქტიურად. ძალიან დიდი მოზღობებული ენერგიით და რაღაც პროდუქტიულობით ვერ გამოვირჩევი, შეგადაში ცოტა სიზარმაცებით წამძლევს, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა რა ძალიან დასტრესილი ვარ. რავი, შეიძლება სხვაებიც იყვნენ მგავს მდგომარეობაში, მაგრამ ზუსტად სულ დასტრესილები ვართ ეძახიან. ეს არის რისი თქმაც მინდოდა. ანა, ხო იცი ანეკდოტი დადის, რომ ინტროვერტები ამბობენ, შეგხვდები რომ ინტროვერტი ვარ, რომ ინტროვერტები ამბობენ, რომ არ ვიციოთ ჩემ მდგომარეობას, თუმე კარანტინი ერქვა მეორენაირად. დიახ, თითქოს ჩვენ წელიწადს ამ მდგომარეობაში ვიყავით. კი ბატონო, მადლობა კითხვისთვის. მადლობა ანა. მაკას მოусმინოთ აბა. მოგესალმებით. რა ვიცი, პრინციპში სტრესი თავიდან იყო და ამას ვერავინ ვერ უარყოფს ამ პანდემიასთან დაკავშირებით. გვეშინოდა ოფისში მისვლა, გვეშინოდა ადამიანებთან ურთიერთობა, თუმცა ნელ-ნელა გადაიარა ამ ყველაფერმა, ალბათ იქიდან გამომდინარეც, რომ შეეჩვია ყურით სტატისტიკასაც, არსებულ მდგომარეობასაც ხედავთ გამომხელებულებს, ეს იყო პირველი სტრესი. ეხლა მოკვა ალბათ ნაკლებად. რაც შეეხება დატვირთულობას და მუშაობას, ვფიქრობ, რომ იმაზე მეტად გვიწევს, იმაზე მეტი ძალისხმევით გვიწევს ახლა მუშაობა, ვიდრე აქამდე მუშაობდით და ზოგადად მე ჩემი ბუნებით ფრილანსერი ვარ და დიდად არ მიყვარს ხოლმე ოფისებში ყოფნა, აქედან გამომდინარე 3 დღე ვიყავი ოფისში, მაგრამ ახლა მთლიანად გადმოვერთე. მთავარია რაღაცა ალბათ მაინც განწყობა შეიქმნა ის და დაივიწყო რომ სახლში ხარ და გააგრძელო მაგაგეთიშა მაკა. მაგაგეთიშა. კიდე კარგ ახანსაც რო გაგრძელდეს, ალბათ ბევრი არაფერი დაშავდება, იმიტომ რომ ყველაფერს რა მოგცა? პრინციპში რთულია ონლაინ მუშაობა, ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა ბოლომდე კომფორტულია, იმიტომ რომ სოციალიზაცია ადამიანს ჭირდება და ადამიანებთან ურთიერთობა ჭირდება, თან მე HR-ი ვარ და HR-ის ეს პირდაპირ მოვალეობა არის ეს სწორი კომუნიკაცია, მაგრამ მომცა ის, რომ ნაკლებად ვიყენებდი ონლაინ პლატფორმებს, თითქმის არ ვიყენებდი და ომარმა იცის წლების წინ, როცა ფინელები გვაძალებდნენ, რომ ონლაინ სწავლება დაგეგმეთო, ჩემი პოზიცია იყო, რომ საქართველოში ეს არასდროს არ მუშავებს, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს ერთმანეთთან ურთიერთობა და გვიყვარს თავის წარმოჩენაც ტრენინგებზე, გვიყვარს რაღაცა პრაქტიკული, უფრო პრაქტიკაზე ორიენტირებული ადამიანები ვარ, თუმცა რაღაცა გამოსავალი ვიპოვეთ ამ კუთხითაც და მეც ვარ ჩართული ჩემ სტუდენტებთან ონლაინ რეჟიმში, თუმცა ვისურვებდი, რომ ეს ყველაფერი პირისპირ ყოფილიყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ მდგომარეობიდან და მოცემულობიდან გამომდინარე, ესე რომ რაღაც განსაკუთრებული სირთულეა ამ კუთხით ესე არ უყურებ. დიდი მადლობა, აბსოლუტურად გეთანხმებით ჩემი სათქმელი თქვი, მეც მასე ვფიქრობ ზუსტად. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი ნინოს უსმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. რასაკურველია, როგორც თქვა უკვე, ყველასთვის ძალიან დიდი სტრესი იყო და ვფიქრობ, რომ ბოლომდე არ გვაქვს გაცნობიერებული, მე მგონი კიდე გვაქვს წინ სტრესი, უკვე თანამშრომლები რო შევიკრიბებით, შემდგომი როგორ აღვიქვავთ ამ ჩვენ ყოფას და სიფრთხილეები როგორ გვექნება. და მაგალითად მაქვს შემთხვევები, რომ მეუბნებიან, რომ ქუჩაში გამოვედით და აი გვეშინოდა სიარული და რაღაც ფსიქოლოგიური ის არის, მე მგონი. მე ჩემთვის მაგალითად მე დავუსვი საკუთარ თავს, ძველის და ახალის რა გამოწვევები შეიძლება პროგნოზი გააკეთდეს და ბევრ რაღაცებზე დავფიქრდი, რომელთაც შეთავსებით როგორ შეიძლება კიდევ უფრო განავითაროო და განვითარდე როგორც შენ, ასე მეც HR-ი ვარ, შენი თანამშრომლები და როგორ ადაპტირდეს რა, იმით რაღაცა უკვე რაღაცა მისულები ვიყავით რაღაცა ზღვარზე და უკვე რამდენიმე წელი დაახლოებით კი ვითარდებოდით, მაგრამ დაახლოებით ერთი და იგივე სქემებს ვამუშავებდით და ეხლა უკვე რაღაც ახალი იდეებით წამოვიდა. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს რაღაცა ძველის და ახალის შეჭიდების ზღვარზე ვართ, რაღაცა იდეების. ძალიან საინტერესოა. და
დიდი მადლობა. შემდეგ ვის უნდა კიდევ გაგვიზიაროს? შეიძლება? რა თქმა უნდა. პირველ რიგში ყველა ჯანმრთელობას გისურვებთ. მე ანუ მომცა ის რომ მართლა ადრეც ვახსენე რომ მართლა გავიცანე ჩემი ოჯახის წევრები დროის უკოლობის გამო და მართლა საჭირო იყო. პლუს მე სკოლაში ვმუშაობ და ჩემი ორი შვილიც მოსწავლეები არიან და სულ ჩართული ვართ. ანუ დავარქვი პროექტს, ჩვენ გვაქვს სახში პროექტი გასახლებული სკოლა. და ესე ყველა ძალიან აქტიურად სარგებლობთ ან ონლაინ პლატფორმები და მე მგონი დრომაც მოიტანა ეს ყველაფერი, რომ ჩვენც აგვეთვისებინა, იმიტომ რომ მიდის ეს ყველაფერი აქეთკენ და ვფიქრობ, რომ არ ვარ დასტრესილი საერთოდ, იმიტომ რომ თითქმის სულ დაკავებული ვარ და თუ არ ვარ დაკავებული თქვენნაირ სასიამოვნო ადამიანებს ვუსმენ და ვიგებ ძალიან ბევრ კარგ რაღაცებს. დიდი მადლობა მაკა, ოჯახის გაცნობაში თუ დაგეხმარა ეს კორონა არის ძალიან მაგარი. ხალხო ძალიან ბევრს დაეხმარა, მინდა გითხრათ აღმოჩნდეს რომ შვენიერი ხალხი ყოფილან ეს ოჯახის წევრები და ბევრი ურთიერთობა დაალაგა. ბატონო, შემდეგი მე ვიტყვი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ანუ პირველ რიგში როგორც კი ახსენეთ რა მოგცათ ამ კორონავირუსისგან შექმნილმა მდგომარეობამ გამახსენდა ის რომ ძალიან დიდი დრო დავუთმე თვითგანვითარებას. ბევრი ახალი რაღაც ვისწავლე და შევქმნით ღიური, რომელშიც მიწერია რას ვისწავლი კორონავირუსის პერიოდში, რას გავაკეთებ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გადავდგი ჩემი კარიერისთვის კიდევ რამოდენიმე ნაბიჯი, ესე დისტანციურად და კიდევ პირველ რიგში კიდევ ის გამახსენდა, რომ ბავშვობის ოცნება ავისრულე და მოვიყვანე ლეკვი. რომელსაც შემიძლია ეხლა სრულფასოვნად დავუთმო დრო და ასე ვთქვათ, მოვუარო ამ პირობებში. ძალიან კარგია, მშვენიერია. მადლობა ნინო. მადლობა თქვენ. შემდეგი? ვინ გაგვიზიარებს? თუ არავის აღარ უნდა გაზიარება, მაშინ გადავიდეთ ჩვენ დღევანდელ თემაზე. ძალიან საინტერესო იყო. აღმოჩნდა რომ ადამიანებს ჩემს ტრენინგ ვებინარებზე, როცა ადამიანებს ამას ვეკითხები, დიდწილად აღმოჩნდა, რომ განვითარებას უთმობენ ძალიან დიდი დროს და განვითარების საშუალება მიეცადა. ესე რომ კორონადან რო გავალთ, მე მგონი ისეთი განვითარებლები ვიქნებით. ბევრად განვითარებლები ვიქნებით, ვიდრე კორონამდე. აი თქვენი აზრით მაინტერესებს სტრესი ხანძარს რო შევადაროთ. აი რით იგავს სტრესი ხანძარს? რა არის ხანძარი? რას აკეთებს ხანძარი? აბა მაკა ისე იცინი ხა შენაბო. ალბათ განადგურებს? ანადგურებს კვალი არ რჩება. აბა კიდე. ფერფლი. მოდი რა ნელ-ნელა ცხრება ხანძარიც. კი, და რა აქ ხანძარს? სწრაფი აქ თავიდან ძალიან სწრაფად ედება. ძალიან სწრაფად, კი ბატონო. ხანძარი მოკლედ როცა ხანძარი ძალიან სწრაფად ედება და ვითარდება და უცებ დიდი აფეთქება რო აქვს და დიდი დოზებით რო რა თქმა უნდა ანადგურებს, მაგრამ მე მინდა რომ სტრესს შევადარო ხანძარი, კორონას არ ვადარებ. თქვენ მე მგონი კორონას შეადარეთ. ვინ იყვნენ ადამიანები თავიდან, პირველყოფილი ადამიანები რო გავიხსენოთ, მაკა გისმენ? მე დავამატებდი რომ სტრესი მე ისე მარტო მხოლოდ ცუდი თვალით არ უყურებს სტრესს. ჩემ შემთხვევაში პირადად სტრესი არის ძალიან ბევრი ისეთი მოქმედების ინსპირატორი, რომელსაც ჩვეულებრივ მდგომარეობაში ვერ გავაკეთებდი. ანუ სტრესის დროს ვფიქრობ, რომ უფრო მობილიზებული ვარ, უფრო მეტ გამოსავლებს ვეძებ და ვპოულობ, რაც ჩვეულებრივ სიტუაციაში, რასაც ვერ გავაკეთებდი. ეს შეგვიძლია გავაკეთო. აი, არ ვიცი ეს ხანძართან როგორ არის შუაში და კავშირში. ხანძარი სტრესიც ალბათ მოძრაობისკენ გვიბიძგებს. რა ვიმოქმედოთ. კი ბატონო, ეგეც არის და ძალიან მნიშვნელოვანია. ხანძარი რო არ ყოფილიყო ჩვენ დღეს ის არ ვიქნებოდით და ცეცხლი რო არ ყოფილიყო ჩვენ დღეს ვინც ვართ ისინი არ ვიქნებოდით. პირველყოფილი ადამიანები მოგეხსენებათ როდის წავიდნენ განვითარებისკენ და როდის გადადგეს ნაბიჯები განვითარებისკენ, მაშინ როცა ისწავლეს ცეცხლის გამოყენება, ხო? და
როცა ადამიანმა იცის ცეცხლის გამოყენება და მისი კონტროლი, მისი დახმარებით ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება და პროგრესი ზუსტად დაიწყო ცეცხლიდან. ასევეა ზუსტად სტრესიც, თუ ის უკონტროლოა და გავუშვებთ. განძარი მოედება ყველაფერს და გადაწვავს და არაფერს არ დატოვებსო თქვენ თქვით და თუ კონტროლირებადია და მე მას ვაკონტროლებ და ვიყენებ ჩემთვის სასარგებლოდ, როგორც მაკამ აღნიშნა, მან შეიძლება ძალიან ბევრი რამ მოგწეს და ძალიან კარგი იყოს ჩვენთვის. მე მინდა ეხლა პირველ რიგში, რახან სტრესზე ვლაპარაკობ, გითხრათ, რას ნიშნავს სიტყვა სტრესი ინგლისურად, შეიძლება ეს ბევრად თქვენგანმა იცის კიდევაც, ინგლისურად სიტყვით სტრესი ნიშნავს დაძაბულობას, ზეწოლას და დათრგუნულობას. სტრესი ეს არის ემოციონალური და ფიზიკური დაძაბულობა, რომელიც იმ სიტუაციებში ჩნდება, როცა მე ამ სიტუაციის კონტროლი არ შემიძლია, როდესაც მისი მართვა არ შემიძლია. ეს არის ორგანიზმის რეაქცია გარემო პირობებზე, იმ ცვლილებებზე, როდესაც არის ადაპტაცია საჭირო. სამეცნიერო ენით რო ვთქვათ, ხო? აი ეს იქნება მარტო ჩემგან სამეცნიერო ენით, დანარჩენს სულ ისე ვილაპარაკებ, უბრალოდ მინდა რომ მოგაწოდოთ სტრესის განმარტება, სიტყვით რას ნიშნავს, ეს არის სხეულის ფიზიკური, ფსიქიკური, ემოციონალური და ქიმიური რეაქცია იმაზე, რაც მას აშინებს, აღიზიანებს ან ემუქრება. მაგრამ მედიცინა თვლის, რომ მთელი ჩვენი ცხოვრება დაბადებიდან დღემდე არის სტრესი. ვიბადებით სტრესით, მივდივართ სტრესით და მთელი ცხოვრება სულ სტრესში ვარ და სტრესია ჩვენი თამდები. სტრესის ფუძემდებელი და სიტყვა სტრესი საერთოდაც მოიგონა ფსიქოლოგმა ჰანსელიამ, რომელიც ამბობდა, რომ სტრესი არის ჩვენი ცხოვრების გემო და არომატიო. მისგან თავის არიდება მხოლოდ იმ ადამიანს შეუძლიაო, რომელსაც საერთოდ საქმე არ აქვს და რომელიც არაფერს არ აკეთებსო. ჩვენ ვერ გავექცევით სტრესს და არც უნდა გავექცეთ. იმიტომ რომ სტრესისგან სრული თავისუფლება რას ნიშნავს? აი მე ხშირად ვადარებ ხოლმე, როდესაც ადამიანის კარდიოგრამა ძალიან მიყვარს ეს შედარება რა. კარდიოგრამა როცა ესეთია, სწორხაზოვანი, რა ემართება ადამიანს? რა ხდება მაშინ? მართალი ხარ, ყდება, ყდება, კაპუტი. სწორი, კაპუტი. სწორი კარდიოგრამის დროს კაპუტი ჭირს ადამიანს. და როცა კარდიოგრამა ესეთია, ხო? ადამიანი ძალიანაც ცოცხალია. ესე იგი, ხან უნდა ვიყოთ იქ, ხან იქ, ჩავდივარ და ცოცხალია. ანუ არ უნდა ვიყოთ კომფორტის ზონაში და სტრესები, რა თქმა უნდა, გვჭირდება და სტრესისგან სრული თავისუფლება კიდე აღნიშნეთ, ნიშნავს სიკვდილს. და მე გითხარით თქვენ თავიდან, რომ მე ვარ პოზიტიური ფსიქოთერაპევტი და ამიტომ ერთ-ერთი მიმართულება პოზიტიურ ფსიქოთერაპიაში არის ზღაპრები, თქმულებები, ამბები და მე ვარ ერთ-ერთი მის ზღაპრე და დღევანდელი ჩვენი შეხვედრა სავსე იქნება ლექციებით, თქმულებებით და ამბებით, იმიტომ რომ ეს არის ჩემი სავიზიტო ბარათი და ძალიან მიყვარს. მაგრამ მანამდე მინდა რომ ერთი გამოცანა შემოგთავაზოთ, ვინც ესწრებოდით ჩემ ლექციას, ძალიან გთხოვთ იმათ არ მიიღოთ მონაწილეობა, ვინც არ იცის, მათთვის მაინტერესებს გამცეთ პასუხი იმაზე, რამდენს იწოდის ეს ჭიქა-წყალი. ვისაც გაქვთ პასუხი, თუ შეიძლება ხელის აწევით დააფიქსირეთ. შეგიძლიათ ხელი აიწიოთ პირდაპირ, შეგიძლიათ ონლაინ იქ ნიშანია ხელის აწევის და იმას დააკლიკოთ და ომო ჩაგიხსნათ მიკროფონს. ომო, რამდენს იწოდის? ანუ ზუსტი წონა უნდა დავასახელო რიცხვი. არ ვიცი. შენი აზრი მაინტერესებს, რამდენს იწოდის ეს ჭიქა-წყალი? აი გვიწერს ანა კუჭოფიძე, რომ წყალს პლუს ჭიქაო. წერს ანა. რამდენს იწოდის? 300. 300 გრამს იწონისო ომოს ვერსია. აბა, რა სიტყვით? 700 გრამს იწონისო, გვწერე ნაგერ. თე არა სიტყვი? გამორთული გაქვს მიკროფონი. სალომე. წონა არის, აი რაც არის, რასაც თქვენ ხელში გიჭირავს, თუ როგორც მახსოვს ფიზიკიდან წონა ეს არის თავისუფალი ვარდნის სიჩქარე გამრავლებული F უდრის mg კვადრატი. რაღაცა ეგეთი ფორმულა არსებობს. მაგდრი ფიზიკა მე არ ვიცი. მაგრამ აქ არის რაღაცა ვარიანტი აღარ მახსოვს უკვე, მაგრამ ცოტა სხვა რაღაცა არის. ცოტა სხვა რაღაცა არის. კი ბატონო. სალომეს უნდა უთქმაო, ომო?
ასაბობდი. არა, სალომეს ვთხოვ მეთქი, რომ მიკროფონები ჩართოს. მიკროფონთან დაკავშირებით, პრინციპში თითოეულ მონაწილეს შეუძლია unmute-ის საშუალებით ჩართო. თვითონაც შეუძლია. თია გამორთე მიკროფონი ჩართული დაგჭა. აბა რამდენი სიწონის? უდაბნოში მყოფისთვის ალბათ ოქროს წონა აქვსო. გიორგი როსტომაშვილი გვწერს, კი ბატონო. კარგი. მაგრამ უყურე იმ უდაბნოში მყოფსაც თქვათ, უჭირავს, აი, როგორც მე მაგრამ, ასე. რამდენი სიწონის? კარგი. მაშინ ახლა მე გეტყვით, რამდენი სიწონის ეს ჭიქა წყალი. თუ ეს ჭიქა მე მიჭირავს 1 წუთი, ეს ჭიქა იწონის იმდენს, რამდენიც წეღან გუთხრეს, იმდენს, რამდენიც არის შიგნით ჭიქა და წყალი. არა აქვს მნიშვნელობა 200 გრამია თუ 300 გრამია. გააჩნია რამდენ ხანს მიჭირავს ზუსტად. თუ მე ეს მიჭირავს 10 წუთი, ეს იწონის ალბათ უკვე კილოსაც. თუ მე მიჭირავს 1 საათი, ალბათ რამდენიმე 10 კილოგრამს იწონის. და თუ მე ეს მიჭირავს რამდენიმე საათი, რამდენ ტონას იწონის ვერ გეტყვით და უბრალოდ ვეღარც კი დავძრავ იმდენს იწონის ეს ჭიქა წყალი. ზუსტად ესია სტრესიც. თუ მე მივიღე სტრესი და ჩვეულებრივ გავაბრძანე, მაშინ ეს მე ვერაფერს ვერ დამაკლებს და ჩვეულებრივ ექნება მოვიდა, დამტოვა, წავიდა, დამრჩა მოგონება, არ დამრჩა მისგან არაფერი ცუდი, ხო? მაგრამ ჩვენ ადამიანები მიდრეკილები ვართ, რომ სტრესი რო ხდება, სტრესი 3 წამი გრძელდება, მეტი არა. მერე უბრალოდ ამას ვიხსენებთ, ვატრიალებთ და ჩვენ თვითონ ვიახლებთ ამას. ესე რომ ჩემი გადასაწყვეტია ეს სტრესი დავიტოვო, თუ არ დავიტოვო. აი ხო ნახეთ, რაც უფრო დიდი ხანი ვეღარ ვძრავ, მერე ისე მძიმდება და მე მოგიყვებით კიდე ერთ ზღაპარს ამასთან დაკავშირებით, რომელიც მე ძალიან მიყვარს და აუცილებლად ყვები ხოლმე, როცა სტრესზე ვლაპარაკობ. აღმოსავლეთში იყო მოძღვარი, რომელიც ყველას ძალიან უყვარდა, ყველა დიდ პატივს სცემდა, ბრძენი იყო, ძალიან მშვიდი, ძალიან გაწონასწორებული და ყველა გიждდებოდა მოკლედ ამ ადამიანზე და მოსწავლე მოთხრა, რომ მეც მინდაო, რომ ესეთი მშვიდი და გაწონასწორებული ვიყო, მეც მინდა, რომ ბედნიერი ვიყო და მეც მინდა, რომ ადამიანებს ესე უყვარდე და როგორ მოვიქცე, მასწავლებ. გასწავლიო რა პრობლემაო. აიღე ტომარაო, უთხრა და რამდენი გაბრაზდებიო, რამდენი გეწყინებაო, რამდენი დაიბოღმები ვიღაცაზე, იმდენი კარტოფილი ჩააგდე ტომარაშიო, მაგრამ ერთი პირობაა, რომ ეს ტომარა სულთან უნდა ატარო. აიღო მოკლედ ამან ეს ტომარა ამ მოსწავლემ და დაიწყო კარტოფილების ჩაყრა შიგნით. რამდენი გაბრაზდა ჩააგდო, ეწყინა ჩააგდო, დაიბოღმა ჩააგდო და თან დააქეს ტომარა და აიფსო ეს ტომარა. მივიდა ბრძენთან და უთხრა, რომ მასწავლებელო, აიფსო ეს ტომარაო და რა ვქნაო? გადაყარეო დიდ ტომარაში და ისევ თან ატარებ. გადაიტანა ეს ყველაფერი დიდ ტომარაში და დაიწყო ახლა ამ ტომრით სიარული. რამდენი გაბრაზდება ჩააგდებს, რამდენი ეწყინება ჩააგდებს, რამდენი დაიბოღმება ჩააგდებს და ეს ტომარა თანდათან იფსება და ბუნებრივია ის დაბლა რაც არის კარტოფილი, ის თანდათან დაძველდა, დალპა, აყროლდა, სუნი გაუშვა, როდადის თან სულ ყვალს ტოვებს და თან ისეთი სუნი აქვს, რომ რომელ სიყვარულზე მელაპარაკები, კაცი, შვილი აღარ ეკარება. მოვიდა მასწავლებელთან და უთხრა, მასწავლებელო, რა ადამიანები სიყვარული და რა სიმშვიდე და რა ბედნიერებაო, ძალიან უბედური ვარო, ძალიან ცუდად ვარო. არავინ ახლოს არ მეკარება, მაგრამ მე თვითონ მძულს ჩემი თავიო, ისეთი სუნი ამდისო და არსაც წასვლა აღარ მინდაო, იმიტომ რომ ამ ხელა ტვირთის ტარება აღარ შემიძლია. ხო და მასწავლებელმა უთხრა, აი ზუსტად ესეაო, ის რასაც შენ იგროვებო, ის სტრესებიო, ის ბოღმა, ის წყენა, ის გაბრაზება, რომელსაც შენთან იტოვებ და არ აგდებ და არ ტოვებ, აი ზუსტად ესეთი დაგაქვს და ზუსტად ესეთი სუნი ასდის მას ყველაფერს და ზუსტად ესე აგდებს ადამიანები შენგანო. ესე რომ ეხა შენი გადასაწყვეტია ამ კარტოფილს გადაყრი თუ დაიტოვებო. რა თქმა უნდა, მოსწავლემ კარტოფილი გადაყარა, ამოისუნთქა და სტრესთან მისი დამოკიდებულება და ამ პრობლემებთან აბსოლუტურად შეიცვალა და მან თავისი ცხოვრება შეცვალა, გახდა მოგეხსენებათ სასურველი, საყვარელი, მხიარული. მაგრამ ეს ყველაფერი კი ბატონო იტყვით, რომ ძალიან კარგია, ხა ძალიან კარგად ლაპარაკობ, რომ ეს სტრესი გადააგდე და მოიშორე და ესეთი ადვილია ამ სტრესის მოშორებაო. რა თქმა უნდა, ეს არ არის ადვილი. არსებობს სხვადასხვანაირი სტრესები, არსებობს სტრესი, რომელიც დიდია, მოვარდა, თავზე დამეცა, დამანგრია და არსებობს პატარა სტრესები.
სინამდვილეში ხალხო ეს პატარა სტრესები ბევრად უფრო საშიშია და ბევრად უფრო ცუდად მოქმედებს ჩემზე, ვიდრე ის დიდი სტრესი, რომელიც თავს დამატყდა, კაი, გადავიტანე, ვინერვიულე, გადავხარშე და წავიდა. მაგრამ ეს პატარები ხშირად ვერც კი ვამჩნევ, ისე ნელა-ნელა ილექება ჩემს ცხოვრებაში, ივსება და პოზიტიური ფსიქოთერაპია ადარებს ხოლმე, რომ აი მოთმინების ფიალა აქვსო ადამიანსო, ხო გაგიგიათ, რომ მოთმინების ფიალა ამებსო. სხვა რაღაცას ეძახიან ისინი, მაგრამ მე ქართულად მოთმინების ფიალას ვეძახი. ყველას გვაქვს ჩვენი მოთმინების ფიალა, რომელიც ხო, აი ესე წვეთ ივსება. ზოგს ეს მოთმინების ფიალა აქ 1 საათია. ზოგს აქ 1 დღიანი, ზოგს აქ 1 წლიანი, ზოგს 10 წლიანი აქვს, ზოგს 15 წლიანი. ძალიან ხშირად ჩემთან ცოქმარი მოდის ხოლმე მაგალითად და ოჯახი დაგვენგრა, არაფრის გულისთვის ვიჩხუბეთ, მაგალითად არ დაურუთავეს, არ ვიჭყავ და ამაზე გაგიჟდა გადაირია, ატეხა, ატყდა და დავშორდით ერთმანეთს. სინამდვილეში აქ საროჭკა პერანგი ბოდიში არაფერ შუაში არ იყო. სინამდვილეში ის რაც ნელა-ნელა გროვდებოდა, ნელა-ნელა და ეს პერანგის დაუთოება შეიძლება ბოლო წვეთი იყო, რამაც აავსო ეს ჩემი მოთმინების ფიალა იფეთქა და გადმოვიდა და აღარ დაეტია. რო არ მოხდეს ეს ამბავი ჩვენ ცხოვრებაში, რა უნდა გავაკეთოთ, ხო? ამ ჩვენ ჭურჭელს უნდა გქონდეს სადინარი. რა თქმა უნდა, სტრესები გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს სტრესები შემოდის, მაგრამ უნდა მივცეთ საშუალება, რომ ეს სტრესები ნელა-ნელა გავიდეს და ნელა-ნელა დავიცალოთ, მაგრამ როგორ გავაკეთოთ ეს, ხო? არსებობს სტრესის გადამუშავების სხვადასხვა გზები. მე ლაპარაკი მაქვს აი სტრესზე, რომელსაც უცებ გადავამუშავებ. და აი ახლა მაგალითად ცუდად ვარ რა, აი დავისტრესე, ვიღაცა მაწყენინა, ვიღაცამ გამაბრაზა, ვიღაცაზე დავიბოღმე და ვთვლი, რომ არაუშავს და ვცდილობ, რომ ეს გადავაგდო, დავივიწყო და არაფერს არ ვაკეთებ ამისთვის, რომ ეს სტრესი გადავამუშავო. უბრალოდ სადღაც მივაგდე და მგონია, რომ მივაგდე. ესე მარტივად არ ხდება. ის ჩვენს არაცნობიერში ვარდება და ის თავის საქმეს აკეთებს. და ადრე თუ გვიან, ის ზუსტად ფიალას აავსებს და როდის იფეთქებს არ ვიცით. მაგრამ საბედნიეროდ ადამიანებს გვაქვს სტრესის გადამუშავების ჩვენი მეთოდი, ჩვენი არხები. მე გაგიზიარებთ, მე მაგალითად, როცა რაღაცაზე გაბრაზებული ვარ, გაღიზიანებული ვარ, ან ძალიან რაღაცა მიხარია, მნიშვნელობა არ აქვს რა, სტრესი შეიძლება იყოს კარგი ამბისგანაც და შეიძლება იყოს ცუდი ამბისგანაც. მაგრამ ის რაც არ მეტება, თუ გახსოვთ შელენტანოს მომენტი ჭირვეულის მორჯულებაში, რო გიждდება იმ ხალხზე და ვერ ახერხებს ვერაფერს, შეშასროთ შეხავს, რო გადააქვს სტრესის სუბლიმირება ხდება, ანუ სტრესის გადამუშავება ხდება, სექსუალური პრობლემა გადააქვს შეშის შეხვაში, ხო? იმითი გაანეიტრალებს იმ თავის მდგომარეობას. და ესე ჩვენს გვაქვს ჩვენი არხები, რითიც სტრესს ვამუშავებთ. მე მაგალითად ან დავდივარ ფეხით ბევრს იმ მომენტში, ანუ რეცხავ ჭურჭელს. ეხლა მქონდა ესეთი შემთხვევა, ძალიან სასახარო ამბავი გავიგე და აი ესე ცავსე ვიყავი ემოციით, მოკლედ რომ ადგილს რო ვერ პოულობ და ჩემმა ძმამ მითხრა, რომ მოსული ყოფიში, რომ წავიდიო, წაგიყვან სახში მანქანითო. არ მინდა მე უთხარი, მე რო ეხლა სახში მანქანით წავიდეთ, გულიც გამისკდება მეთქი რა. ეხლა უნდა მაქსიმალურად ვიარო, დავიხარჯო, რომ ის რაც ესე მავსებს და აი ესე რო ვარ, რომ და მართლა წამოვედი ფეხით 4 კილომეტრია ოფისიდან ჩემს სახლამდე, ის 4 კილომეტრი ვიარე და სახში მოვედი მშვენივრად გადასარევი განწყობით. და ჭურჭლის სარწყის მანქანა არა მაქვს და არც ვაპირებ რომ ვიყიდო და ყველას ვურჩევ რომ არ იყიდოთ მეთქი ჭურჭლის სარწყის მანქანები. ბილ გეიტსის მეთოდი ყოფილა ეს სხვათა შორის, ამას წინათ წავიკითხე, მასაც არ ქონია ჭურჭლის სარწყის მანქანა სახში, იმიტომ რომ როცა ისტრესება ჭურჭელს რეცხავს ხელით. და ჩვენს წინაპრებს ჰქონდათ ესეთი გამონათქვამი და დღესაც არის შემორჩენილი, რომ ცუდი სიმარე ვნახეო რომ ამბობთ ხოლმე, ხო? წყალს გაატანეო რომ ამბობენ ხოლმე. ცუდ ხასიათზე რო ვარ, მივიდე, თქვათ, ჭურჭელი ვრეცხო, თან ვიფიქრო იმ უარყოფითზე და ვიფიქრო, რომ ამას ნელა-ნელა მე ახლა რამდენი ჭურჭელი გაირეცხება, იმდენი გამთავისუფლდები ამ ჩემი ნეგატიური ენერგიისგან და ნელა-ნელა წყალს გავატანო. ეს არის ჩემი მოდელი. ძირითადი, რითიც მე სტრესს ვამუშავებ. ეხლა მე ვთხოვ სალომეს, რომ გაგყოთ ჯგუფებად, 32 ადამიანი ვართ ჩვენ, გავიყოთ 5-6 კაციან ჯგუფებად და თუ შეიძლება ჯგუფში გააზიაროთ თქვენი სტრესის გადამუშავების ხერხი, ოღონდ კონკრეტული,
თქვენ როგორ იქცევით? აი, როცა გაუბრაზდი, რაღაცა მეწყინა, როცა რაღაცამ გამაღიზიანა. ამასთან ერთად მეორე სარგებელიც მივიღოთ, ვინც ვიქნებით ჯგუფში გავიცნოთ ერთმანეთი, იმიტომ რომ ახალი ნაცნობობა, ახალი ურთიერთობებიც არის ანტისტრესი და ძალიან სასარგებლოა. ამისთვის გექნებათ ზუსტად 10 წუთი. სალომე გაგანაწილებთ ახლა. 6 ჯგუფი გავაკეთოთ 10 წუთით, ხო? 6 ჯგუფი 10 წუთით და თქვენთან გამოჩნდება ახლა join ეწერება, დააწერთ ამ join-ს და გადანაწილებით ჯგუფებში, გადანაწილდებით და თუ შეიძლება ერთი ხერხი თქვენი წამყვანი, თორე უამრავი ხერხები არსებობს, თქვენი წამყვანი ხერხი, რითი ამუშავებთ სტრესს. 10 წუთში ბრუნდებით. ვერ უშვებს აი გამოჩნდა, შეგიძლიათ გადანაწილდეთ. შვიდი ადამიანი დარჩა. 6 დავჭით. ხო, არის, ვისაც არ უნდა შეუძლია არ გავიდეს. შეიძლება ზოგჯერ ვერ აჭერენ ხოლმე უცებ და მე ვეღარ გადადიან და ვისაც უნდა ჩაფთეს პრინციპში არც უჩვენებია ჩათ. არ გამოჩნდა, მაშინ სალომეს უნდა უთხრა და გახვალ ჯგუფში. გადაგიყვანს თვითონ თუ გინდა. ესე საინტერესოა ახალი ადამიანების გაცნობა მაინც კარგია. კი, წინა შემთხვევაში ქეთის ვებინარს ვესწრებოდი. ქეთი ჟონიას ვებინარს და მაშინ გამოიყენა ეს მეთოდი და მოკლედ იქაც და რამდენჯერმე გამოიყენა ვებინარის განმავლობაში და ხოსუ სხვადასხვა ადამიანთან ხვდებოდი და ხო და ბევრ ადამიანს ეძა. გუშინ მე და ქეთი ვიყავით თამადები. დაბადების დღეს. დონაძის დაბადების დღეს, ხო? ხო და ისეთი კარგი გამოვიდა, რომ გადავწყვიტეთ, მოდი ჩამოვაყალიბოთ მეთქი ერთი გამარჯობა მეგობრებო. შემომივიდა შეტყობინება, რომ asking for help-ო და რამე დახმარება ხო არ გჭირდებოდათ ამ ოთახში. სავარაუდოდ არის ის. რომ დამთავრდება ეს კარანტინი, აუცილებლად რეალშიც უნდა გააკეთოს. ქეთის გვერდს დიდი ხანია აქ ეს ბარისიდია და ჯერ ეს ონლაინ გავაკეთ, განახორციელეს და პირველი საძირკველი ჩაიხარა. საძირკველი ჩაყრილია. კლიენტები უკვე ყავს და მანდ და წარმომიდგენია ისეთი საინტერესო ხალხი შეიკრიბება ქეთისთან. კი, ძალიან. და რამდენი ტრენერი და ასე შემდეგ სიამოვნებით ბიბლით. ხო, ძალიან კარგია. ეს ტრენინგის მონაწილეები ვინც გიცნობთ. ხო და მოკლედ ქეთის ბარში მე მაჩუქა ოთახი ერთი, რომელსაც ქვია შეჰერეზადას ოთახი. ხო, 1001 ღამე თუ გაქვს წაკითხული, იქ არის შეჰერეზადა, რომელიც სულღაფრებს და ისტორიებს ყვება. და ჩვენ ქონდა მასკარადი მოვაწყეთ, მე ქეთი მარიკა ხალია. სამ ახალ წელს ძალიან მაგარი მასკარადი ქონდა და წელს უფრო გრანდიოზულს ვაპირებთ, იმიტომ რომ მაშინ 70 კაცი იყო და მე რო გაიგეს რომ როგორი კარგი იყო და როგორი მაგარი გამოვიდა, ეხა იმ ხელმოწმილება რომ სავარაუდოდ უფრო დიდი მასშტაბებით გავაკეთებთ და მე ვიყავი შეჰერეზადა. ქეთი იყო მეკობრე.
კეთის ფოტოები ვნახე მეუღლესთან ერთად მეკობრეების. მეკობრეები იყვნენ. ხო და ისეთი კაი იყო, ძალიან კაი გამოგვივიდა. იმედია რომ კორონა არ შეგუშლის ხელს და გვექნება. აი შემდეგზე ვეცდები რომ შემოგიერთდეთ. ხო, ამიტომ ძალიან საინტერესო. ნიკას მიყავდა წულუკიძეს და მე. საინტერესო კონკურსები ქონდა, პრიზები უამრავი და ძალიან კაი იყო. ხო და სალომე დრო ხო დანიშნე? 10 წუთში თვითონ გამოვაკეთებს, ხო? დიახ, დანიშნულია და შეგვახსენებს და დავხურებ. მადლობა გენაცვალე. აი, ნახოთ ერთი. ორი, 9 ხდება უკვე. ისე რა საინტერესოა, დარეგისტრირდებიან ხოლმე ძალიან ბევრი და ყველა რო არ მოდის. მაგრამ ძალიან ძნელია ახლა. იმდენი ტრენინგები იმართება და იმდენი რო აღარ იცი სად შეხვიდე და რას მოусმინო. ერთით კარგია რომ ამდენი შესაძლებლობა გვაქვს და ასოთ რამდენი რესურსი არის და თავიდან ძალიან მიხაროთ და ის უცდილობდი რომ ყველგან მომესმინა და მე მივხვდი რომ რაღაცა ცოტა ხო ხო იმიტომ რომ ძალიან დამღრელია სამსახური კი ამდენი ონლაინ კომუნიკაცია ძალიან დამღლელია ჩვენ ქონდა ახლა 4 დღიანი ჩვენი პოზიტიური ფსიქოთერაპიის სასწავლო კურსი ხო გვაქვს ჩვენ და ახლა დღეს დავამთავრეთ 6 საათზე 4 დღიანი და გვეგონა რომ ვერ გაკაჩავდა ხალხი მაგრამ რაღაც ლაბორატორია ისე თელის 8 საათი ისე იყვნენ 4 დღე ნუ ის არის ხოლმე გადამული ზედიზეთ ხო და მშვენივრად გაძლეს როცა ძალიან ჩართული ხარ და ძალიან გართული ხარ ალბათ ვერც გრძნო თან მივეჩვიეთ სხვა დროს ცოტა გაგვიჭირდებოდა ალბათ ო რასობა ეგ თქვი შენ მე სულ ვამბობდი რომ აი აქამდე ონლაინ ტრენინგებს ვერ ვნერგავდი ხოლმე იმიტომ რომ არ იყო მოთხოვნა და რამდენჯერაც ვცადე არ იყიდებოდა და ეხა იმდენად შეგვაჩვია რომ ალბათ ძალიან გამოგვადგება ეს სასწავლო ცენტრის წარმომადგენლებს კი გეთანხმები ჩვენც გვინდოდა რამდენჯერმე და გვეგონა რომ ეხა ხალხი ძალიან ხელმისაწვდომია ეს ონლაინი ხო როცა თქვა შორს ცხოვრობ და ვერ რეგიონების და სულ გვეუბნებოდნენ რომ ხო არ ჩაატარებთ ისე და ვიფიქრეთ რომ აბა ცადოთო და არა გაუჭირდა და ეხლა უნდა არ უნდა ყველა მისწავლა ხმარება მოკლედ და კი და ვიღაცები ასე ვთქვათ უფრო კარგად მიიღებენ მე ახლა მაგალითად ჯგუფში ერთი ამერიკელი მყავდა და ერთი გერმანიიდან და ამერიკიდან გადიან ახლა გერმანულია ჩვენი პროგრამა გერმანულ სერტიფიკატს და თან ამ დროს გერმანელს პირველად გერმანიაში საქართველოსთან წავა სერტიფიკატი გერმანულ რა მაგარია პირველად იყო ახლა ნუ თავისთავად აბა ონლაინ რო არ იყო ისე როგორ ჩაერთვებოდნენ კი შენერია ხო აი რეგიონების მიმართულებით ახლა ძალიან კარგია რომ ექნება საშუალება რომ გაივა კი ბატონო ორი წუთი არის დარჩენილი ხო და დაგვიბრუნოთ ერთი წყალი და მოვიტანო მანამდე
დაბრუნება დაიწყეს. ძალიან კარგი. მე 20 წამში მაქსიმუმ იქნება ყველა ჩვენთან. კი ბატონო. თუ შეიძლება თითოეული ჯგუფი წარადგინოს ერთმა ადამიანმა და მოკლედ გითხრას მის ჯგუფში, ანუ სტრესის გადამუშავების რა გზები იყო? შეიძლება დავიწყო? რა თქმა უნდა. ჩვენ ჯგუფში იყვნენ გოგონები, ხა აქ არ ჩანან, იქ ჯგუფში ყველა გამოჩნდა, ყველამ ჩვენი აზრი გამოვთქვით. დაახლოებით ერთ დასკვნამდე მივედით ხუთივე, რომ სტრესის, ძლიერი სტრესის დროს ახლა ჩემი ცოტა განსხვავებული იყო. დასკვნები არ მინდა. კონკრეტულად რას აკეთებთ? დასკვნა არ მინდა. სტრესის დროს ყველამ ვთქვით, რომ ვიქცევით შემდეგნაირად. მე პირადად ვფიქრობ, ვფიქრობ მომენტალურად პოულობ გამოსავალს მაშინვე. ზოგიერთმა აი ბუნებაში მიდიან, ზოგი შოპინგზე მიდის, ზოგიერთი კიდე ფეხით სიარულიც იყო ესეთი მასზე გამოთქვეს. მადლობა მარინა. სხვა ჯგუფი? ჯგუფზე ვიტყვი, მაშინ მოყვეთ რამდენიმე სიტყვით. ჩვენთან ანუ პირდაპირ მოქმედებები რო დავასახელოთ, იყო ესეთი ფიზიკური აქტივობები, ანუ ან სასეირნო სიარული, ან სახლის დაალაგება, ან რაღაცის გაკეთება. ასევე იყო ძილიც და ჭამაც. ასევე პირიქით დატვირთული მუშაობა, ანუ სამსახურის საქმეების გაკეთება და ანუ მუდმივად ამაში ჩართულობა. და თუ აი ფილმების ყურება და ნუ რაღაც წიგნების კითხვა. ესე თუ რამე გამომჩა, დაამატეთ მეგობრებო. მადლობა. ანუ სახლის დაალაგებაში ეს ნივთების გადაადგილებაც იგულისხმებოდა. ავეჯის. კი ბატონო, მადლობა. კარგით, მე დავამატებ, მაშინ ჩვენ რაზე ვიმსჯელეთ. ანუ პრინციპში ალბათ ეს გამოხატვაც ყველა ადამიანისთვის სხვადასხვანაირი და ინდივიდუალური. რაც გამოიკვეთა იყო ის, რომ ნუ ჭამა და ნივთების გადაყრა და დაალაგება ჩვენ ჯგუფშიც გამოიკვეთა. გამოიკვეთა ასევე სტრესის დროს შესაძლოა ჩაიკეტოს საერთოდ ადამიანი და არ კონდეს გარე სხვა ადამიანებთან კომუნიკაციის სურვილი და საპირისპიროთაც რომ ეჩხუბებოდეს ყველა საყვარელ ადამიანებს და ეს იყოს სტრესიდან მისი გამოსვლის ერთ-ერთი საუკეთესო გზა. ასევე აღნიშნეთ რომ სტრესის დროს ანუ მოქმედებები უფრო სხარტია, ასე ვთქვათ, ტვინის მოქმედება და ძალიან კარგ გამოსავლებს პოულობ სტრესის შემთხვევაში. ხო, ჭამაზე და ემაზე ვახსენე, რომ იყო, მაგრამ ეს ორი განსხვავებული, რომ ერთი რომ ჩაკეტილობა და მეორე უფრო გადაჭარბებული აგრესია, მაგრამ ეს აგრესია ძალიან ახლო წრის ადამიანებთან და არა ზოგადად ჩხუბი ყველას მიმართ. კი ბატონო. კიდევ? თუ ისმის ჩემი ხმა? ისმის. ეგრეთ წოდებული მე-6 ოთახის ჯგუფი სამწუხაროდ ერთ მიკროფონი არ ქონდა, ძირითადად ორნი საუბრობდით, მაგრამ ნუ მაინც დაწერეს და ჩვენ შემთხვევაში ესეთი ვარიანტები იყო. ძილი იყო კიდე ძალიან
უცნაური ჩემთვის, რომ ეგრეთ წოდებული paperwork-ით, ანუ რუტინული სამუშაოთი გადამაქვს სტრესიო, ესე მოგწერეს და ასევე შინაური ცხოველებით. მე პირადად სტრესი გადამაქვს სოციალიზაციით ხალხთან. კი ბატონო. მადლობა. მადლობა პირიქით. შემდეგი ჯგუფი? სულ 6 ჯგუფი იყო, ხო? თუ რამდენი იყო? კი, 6 ჯგუფი იყო. დაგვრჩა კიდე 2 ჯგუფი მე მგონი. არ გვერდდება ის 2 ჯგუფი? კი ბატონო. თქვენი ნება, თუ არ გამოხატავთ, ანუ რა ილაპარაკეთ და რა იმშელეთ იქ ჯგუფებში, მაშინ მოდი გავმიხილოთ ის, რაც თქვენ ახლა თქვით. ნუ ფაქტია, დავინახეთ, რომ წამოვიდა წინ უფრო სხეულებრივი გადამუშავება. ეს არის ოჭამაო, დაალაგებაო, ფეხიციარულიო და სხვადასხვა აქტივობები. ჭამა, არ ჭამა. ზოგჯერ ადამიანის სტრესის დროს ბევრს ჭამს, ზოგი საერთოდ არ ჭამს. ზოგი ვარჯიშობს და სხეულებრივ გადამუშავებაში, ანუ რა შედის კიდე? ვარჯიში, მასაჟი, ის რაც ყველაფერი, რაც სხეულთან არის დაკავშირებული. არსებობს კიდევ სტრესის გადამუშავების, აი სოციალიზაცია მშველისობა ნამთქვა და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია სხვადასხვა ადამიანებთან, ურთიერთობთ, ლაპარაკობთ, ამას სოციალური არხი ქვია და სოციუმთან ურთიერთობა, გარდა ამისა, ამაში შედის კიდევ საზოგადოებრივი დატვირთვა. აი იმას, რასაც ახლა ჩვენ დღეს ვაკეთებთ, მაგალითად, ხო? მე ვატარებ ლექციას და ეს არ არის მარტო თქვენთვის სასარგებლო, ეს ჩემთვისაც სასარგებლოა, იმიტომ რომ ეს არის ჩემი, თქვათ, სტრესის გადამუშავების ერთ-ერთი გზა და ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით ამ შემთხვევაში. ისე იგი სხეული ვთქვით, სოციუმი ვთქვით, სოციალური სფერო ვთქვით, არსებობს კიდევ მე ვფიქრობო, ბევრსო და იმ წუთას ვიღებო გადაწყვეტილებასო, მარინამ გითხრა და ჭკუა, ანუ კოგნიტური არხი. სახავ გეგმებს, რა გავაკეთო, როგორ გავაკეთო, რანაირად გავაკეთო და ესე ვამუშავებ ფარს. იყო იქ ლაპარაკი, რომ ახლობლებთან შეიძლება იჭხუოს, იყვიროსო, კი ბატონო, ტირილი, ყვირილი, ჭხუბი, ეს არის გრძნობების არხი, ეს არის ემოციონალური არხი და სხვათა შორის ძალიან ეფექტურია ამ არხითაც ამ სტრესის გადამუშავების ერთ-ერთი გზა. ძალიან კარგი გზა, ასევე წარმოსახვა, იუმორი, შემოქმედება, ფანტაზიის არხი. ზოგი ხატავს, ზოგი წერს, ზოგი კერავს, ზოგი ქმნის, ხო? ზოგი ტელევიზორს უყურებს და მიდის ამ ოცნებებში და საერთოდ ავიწყდება სად არის, ან წიგნს კითხულობს, ესეც ფანტაზიის არხს განეკუთვნება. და არსებობს კიდევ ერთი არხი, რომელიც არც ერთს არ უხსენებია, ეს არის რწმენა და რწმუნებულებები. ძალიან ბევრ ადამიანს შველის ლოცვა, ზოგიერთისთვის კიდე ის რწმუნებულებები, რაც მე გამაჩნია, რომ მაგალითად დღეს თუ მე გავიღვიწებ და მარჯვენა ფეხს გადმოვდგამ, ეს დღე იქნება ჩემთვის კარგი, ხო? ძალიანაც კარგი და იმ დღეს ფაქტიურად მართლა კარგი დღე მაქვს ძალიან ხშირად და სხვათა შორის მე მქონდა ესეთი პატარა რო ვიყავი, კატარო გადაირბენსო, ხო, რომ გაივლიო, ის დღეო ძალიან ცუდი იქნება, შენთვის ძალიან სტრესავდა ეს, იმიტომ რომ ამ ჩემ ქუჩაზე ბევრი კატები იყო და უნივერსიტეტში რომ მივდიოდი, ეს კატები ზუსტად მაშინ გადადიოდნენ, გადმოდიოდნენ და მაგვიანდებოდა ამ ლექციებს. და ერთ დღეს ვიფიქრე და ესეთი რამე მოვიფიქრე, მე გავიგე უკვე თურმე რა გავაკეთე, მაგრამ მაშინ არ ვიცოდი, რაღაცა სპონტანურად მომივიდა იდეა, რომ მე ვარ აპრილში დაბადებული მეთქი და მე კატარო გადამირბე, ჩემთვის ძალიანაც კარგია. კატარო გადამირბეს, ესე იგი ის დღე მექნება ძალიან კარგი და მშვენიერი. მართლაც იმ დღის მერე კატარო გადამირბენ და არასოდეს უკან არ წავსულვარ. გადავდიოდი, რა შუაში იყო ახლა აპრილი და კატა ვერ გეტყვით, მაგრამ მე რატომაც ესე დავაკავშირე, იმ დღის მერე ჩემთვის კატა როცა წინ გადამირბეს და მე მივდივარ, ხო? ის დღე მაქვს ყოველთვის კარგი. და ფობიებზე ვიყავი რუსთავი 2-ზე მიწვეული და იქ მეკითხებიან ეს ფობია. ესეც ერთ-ერთი ფობიაში გადის მოკლედ. მე ვთქვი, ხა წარმოიდგინეთ, შეიძლება იფიქროთ მეთქი, რომ აი წითელი მანქანა თუ შემხვდება, ის დღე მექნება კარგი. და უკვე დაღუზული ხართ იმაზე, რომ ის დღე მაქვს კარგი, წითელ მანქანას რო ხედავ, ის დღე გაქვს კარგი.
რამდენიმე დღის მერე მირეკავე, ეს რა გვიქნედიო? რო დავდივართო, რომ მოვდივართო, სულ წითელ მანქანებს ვეძებთ, მთელი გზაო, რომ კარგი დღე გქონდესო. ესე რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენი რაღაცა მოიგონოთ, რამე, ან წველი ნომრები თუ დავინახე, კარგი დღე მექნება. ესეც არის რწმუნებულება, ესეც არის რელიგიაც და სრულწმენდაც არის ერთ-ერთი გადამუშავების, სტრესის გადამუშავების წყარო. მოდი ხე კიდე ერთხელ გავიაროთ, ანუ რა არხები გვაქვს? ეს არის ემოციონალური არხი, ანუ გრძნობის არხი. ეს არის ლაპარაკი, ტირილი, ყვირილი. მეორე არის კოგნიტური არხი, ანუ ჭკუით გადამუშავება, როცა იმ წუთას გავიაზრებ, გეგმებს დავსახავ, დავფიქრდები, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე. მესამე ეს არის წმენა, ეს არის წმენა და რწმუნებულებები, რელიგია და სრულწმენა, ესეც არის გადამუშავების ერთ-ერთი საშუალება. მერე არის სოციალური არხი, ანუ სოციუმი, ეს არის კომუნიკაცია, ან საზოგადოებრივი დატვირთვა, თუნდაც საზოგადოებრივ საწყისებზე რაღაცების კეთება. ჩემ თავზე რაღაცებს, აი ხო ძალიან ბევრი ახალგაზრდები სხვათა შორის არიგებენ საჭმელს გაჭირვებულ ადამიანებთან მიაქვთ და თავის თავზე აიღეს ეს დატვირთვა. ზოგი ახლა მაგალითად მუშაობს ნდობის ტელეფონზე და ადამიანებს ესაუბრება და ცდილობს რომ მარტოობა გაუქაროს, ხო? აი ამ კორონას დროს ძალიან ბევრი საზოგადოება ინტერნეტში რო შეღვა რა თქინდა Facebook-ზე სავსეა მარტო ლექციებით და ვებინარებით, ესეც არის საზოგადოებრივი დატვირთვა. მეხუთე ეს არის სხეულებრივი არხი, ეს არის ფიზიკური ვარჯიში, მასაჟი, ჭამა, სმა და ყველაფერი რაც ხელს ეხება და მეექვსე ეს არის ფანტაზიის არხი, ეს არის წარმოსახვა, ეს არის იუმორი, ეს არის შემოქმედება და მეცაც გეტყვით პოზიტიურ ფსიქოთერაპიაში, მაგალითად, თუ ადამიანი აი რაღაცას ძალიან დიდი ხანი აკეთებს, ესე ვთვლით ხოლმე, ხო? რომ აი სტრესის გადამუშავების, თქვათ, ჩემი ხერხი არის მაგალითად ბევრი ლაპარაკი, რომ ვიღაცას ველაპარაკო, გაუზიარო, ან ტირილი, ან არ ვიცი. ან თუნდაც ფიზიკური ვარჯიში, რომ ვარჯიშობ, ეს ჩვენთვის არის ხოლმე ნიშანი, რომ ესე იგი ამ ადამიანს სტრესი აქვს, ეს არის მისი სტრესის გადამუშავების გზა და ამ დროს ფიქრდებით, რომ აი რატო აკეთებს ეს ადამიანი ამას? ეტყობა რაღაცაშია საქმე. და აი რომ მოდის და გიყვება, მოდის პრობლემით, რომ რაღაცას აკეთებს ზომაზე მეტად. ზომიერების ფარგლებში ყველაფერი ძალიან კარგია და მისაღებია, მაგრამ ნებისმიერი უკიდურესობა ჩვენი მიდგომით ითვლება საგანგაშო სიგნალად, რომ იქ უკვე რაღაცა არ არის წესრიგში. და ამიტომ როცა ვიცი მაგალითად როგორ ვამუშავებ სტრესს, ხო, ახლობლებს უყვირი ვარ, თუ ყვირი ვარ, დავფიქრდე, რომ ესე იგი სადღაც მიჭირს. შეიძლება იმ მომენტში არაფერი შუაში არ არის, სხვა რაღაცაზე ვიჭუბო, მაგრამ მე რა სადღაც პრობლემა მაქვს, ამაზე დავფიქრდე, სად მაქვს, სინამდვილეში საიდან, რატო ყვირი ვარ. ბავშვებს უყვინიან ხოლმე ძალიან ხშირად დედები. და შეიძლება შულზე სულ არ არის გაბრაზებული, დედამთილზეა გაბრაზებული და იმას ვერაფერი ვერ უთხრა და ბავშვზე გადმოაქ წყენა. ან მამაკაცი მოდის სამსახურიდან გაღიზიანებული, დაიტაკებაც, რაღაც არ არის წესრიგში, ან ბავშვებს ეს როგორ დაგიდია, ან გაკვეთილები ისწავლიან, რაღაცა სინამდვილეში. ეს არაფერი შუაში არ არის, ეს არის მისი სტრესის გადამუშავების ერთ-ერთი გზა. და ამ დროს ახლა დავფიქრდეთ ხოლმე და არ გავღიზიანდეთ, რომ ვშირდება ამ ადამიანს ეს რო გულში ჩაიდოს და არ გამოუშვას გარეთ, ბევრჯერ როცა ამას არ ვაკეთებთ, ხო, მე უკვე ფსიქოსომატიკაში გადადის და მე უკვე უფრო აზიანებს ადამიანს. ამ სტრესის გადამუშავების გზების განხილვად ჩვენ ორი მნიშვნელოვანი რამე დავინახეთ. პირველი, რომ სტრესის დაძლევა შესაძლებელია სხვადასხვა მეთოდებით და მეორე, რომ ყველა ადამიანს აქვს სტრესის გადამუშავების თავისი მეთოდი. და როცა სტრესში ვართ, ჩვენ ძალიან ხშირად არ ვიცით, სად ვიპოვოთ ის ძალები, ის რესურსები, რომელიც ჩვენ სტრესიდან გამოგვყვას. კი ბატონო, გავიგეთ ეს გადამუშავება ყველაფერი, მაგრამ ხომ მჭირდება რაღაცა რესურსი, რომელიც მე დამეხმარება, რომ სტრესიდან გამოვიდე და ამისთვის არსებობს ძალიან კარგი სავარჯიშო, რომელსაც მე თქვენ შემოგთავაზებთ. ამ სავარჯიშოს ქვია ინვენტარიზაცია. არის ასეთი ტექნიკა და შეგვიძლია გავიდეთ ჯგუფებში, ისევ ძალიან მცირე დროით, პატარა ჯგუფებში გავიდეთ, რომ ერთმანეთთან გავაზიაროთ, სამ-სამკაციან ჯგუფებში, სალომე თუ შეიძლება და გვექნება ესეთი დავალება. 3 საკითხი. პირველი, ჩემი საუკეთესო მხარეები, ჩემი ძლიერი მხარეები, ის მხარეები, რომელიც მე მომწონს.
მეორე, ჩემი ნიჭები და ტალანტები, ის რითიც მე ვამაყობ. შეიძლება ეს არ იყოს, მე არ გამოდიოდე ახლა ფილარმონიის სცენაზე, მაგრამ მე ხერხება სიმღერა, მღერივან, ან კერა, ან ხატავ, ან სადილს ვაკეთებ, არ ვიცი. ან კარგად ვაუთობ, რაღაცის ნიჭი და ტალანტი მაქვს. ის რითიც მე ვამაყობ, რომ მე ეს კარგად გამოდის. მეორე არის ეს და მესამე ჩემი მიღწევები. როგორი უმნიშვნელო მიღწევაც არ უნდა იყოს, ეს არის ის, რასაც მე მივაღწიე. მაგალითად, მე შემიძლია დილით ადრე ავდგე და ჩემთვის ეს მიღწევაა. შემიძლია ვთქვათ დღეში, რა ჩემი შვილისთვის მაგალითად პატარა მყავს 16 წლის, რო წაიკითხოს სიტყვაზე დღეში 10 გვერდი, მე ჩავთვლი, რომ ძალიან დიდი მიღწევა იქნება, იმიტომ რომ ეგეც ეზარება. ესე რომ აი ნებისმიერი მიღწევა, რასაც თქვენ ჩათვლით რომ მიღწევა, გავიმეორებ კიდე ერთხელ. პირველი ეს არის ჩემი საუკეთესო მხარეები, ანუ ჩემი ძლიერი მხარეები, ის რომლებიც მე მომწონს. მეორე ეს არის ჩემი ნიჭები და ტალანტები, ის რითიც მე ვამაყობ და მესამე მიღწევები, ნებისმიერი უნიშნელო რამეც, რასაც მე ვთვლი, რომ ჩემთვის ეს მიღწევაა. სამ-სამ კაციან ჯგუფებში გავიდეთ და ერთმანეთს გავუზიაროთ. ამისათვის გვექნება ხო? 3 წუთი ვთქვით, ხო? თუ 10 წუთი ვთქვით, მაგრამ 10 წუთი საკმარისი იქნება, მე მგონი. 10 წუთი? 3-ან 4 კაციან ჯგუფებში, კარგი 4 კაციანებში იყოს. 4-იანებში გავუშვით. ანუ 10 წუთის განმავლობაში 4 კაციან. 10 წუთი 4 კაციან, ხო, 4 კაციან ჯგუფებში, ანუ ჩაინიშნეთ ალბათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რესურსებისთვის. ძალიან ხშირად ის, რასაც ვდეკლარირებთ და ვამბობთ და ვერბალიზებას უკეთებთ, მე ყურში სხვანაირად ხდება და სხვანაირად ვხედავთ აბსოლუტურად. ამიტომ გთხოვთ გავუზიაროთ ერთმანეთს, ჯოინს დააჭირეთ და გადახვალთ ჯგუფებში. აბა შენ გამიზიარე მე. შენი საუკეთესო მხარეები. ის რომელიც შენ მოგწონს. აბორტული გაქმა. რა სტრესზე საუბრობთ და თან თემატურიც არის ძალიან შვიდი ვარ და გაწონასწორებული და აი თუნდაც ძალიან სტრესულ სიტუაციაში წერან ჩემი თანამშრომელიც მწერდა რომ ძალიან ისეთ პროექტში მუშაობდით რომ სულ რაღაცა ხდებოდა უამრავი ტრენინგი გქონდა და ესეთ ფორს-მაჟორული სიტუაციები იყო ხოლმე და არასოდეს არ მემჩნევა ან მღელვარება ან ნერვიულობა ან თუნდაც სტრესისგან გამოწვეული რაღაცა ხო შეიძლება ასე ვთქვათ შემიშალოს ხელი საქმეში იმ წუთში და ასე შემდეგ. მოკლედ ეს შენი გაწონასწორებულობა და ეს ანუ არ გემჩნევა თუ მართლა არ გამოდი, მართლა მშვიდად ხარ. ეგორი სხვადასხვა. ხო, ანუ არ შინაგანად ვღელავ, მაგრამ კი, შინაგანად განვიცდი რაღაც რო ხდება, ანუ ისეთი პასუხისმგებლობა და ის შინაგანად ეს ყველაფერი მაქვს. თუმცა იქ ვთქვათ, იგივე ფიზიკურად რაღაცა ჟესტიკულაცია, მოქმედებები ჩემი არ გამოხატავს ამას არანაირად. და რაღაცნაირად ვახერხებ ხოლმე, რომ ასეთ სიტუაციებში მშვიდად გავაგრძელო გამოსავლის პოვნა, ფიქრი ამ ყველაფერზე და რაღაცა ეს რაციონალური გადაწყვეტილება. შენ ჭკუით ამუშავებ სტრესს. კი, და რაღაცა ამას ხო. და რაღაცა ფიქრობ. კოგნიტიური არხია შენთან ესე იგი მაგდროს წამყვანი. ვფიქრობ, რაღაცა ეს კარგი თვისება. რატომაც არა. შენი ნიჭები და ტალანტები რითიც ამაყობ. აუ. ვერ გეტყვით, იცით რა არ ვიცი ესე. შეიძლება დავასახელო ნიჭი. რაღაცა განსაკუთრებული ნიჭის პატრონის სამწუხაროდ. ყველას გვაქვს. არა.
ვერ შევთანხმდებით მაგაში. არ ვიცი რა შეიძლება. შეიძლება იყოს მანქანის მაგარი წარება, შეიძლება იყოს შემილია, რა ვიცი, საუკეთესო მეგობარი ვიყო, ან ერთგული ვიყო ყველაზე, ან რა ვიცი, ნებისმიერი რამე. ან გემოვნება მაგ განსაკუთრებული, ან კერძებს მომზადებ გადასარევად, ან კარგად წერა, კარგად ვკითხულობ, ან კარგი მოსმენის ნიჭი მაქვს, ხო? წერა მიყვარს კი და იგივე სტატიების წერა. რა მაქონიჭიო? წერა. შინაარსის წერა სხვადასხვა თემებზე წერ და რაღაცა პროფესიაშიც ვიყენებ ამ გადასარევია. აი რამდენად ხო ეს თამამად მე ვერ დავარქმევდი რა. აი ზუსტად იცი რა, მე ვთვლი რა, აი პრობლემა ჩვენ არასწორად გავზარდეთ ჩვენი შვილები, რომ ის რომ როცა მე რაღაცა მაქვს, რაღაცა ნიჭი ან ტალანტი მაქვს, ძალიან ხშირად ამის აღიარება გვიჭირს და გვერიდება და როცა გვაქებენ, ვამბობთ მე არა, ისი რა და რაღაცა. უარყოფთ ხო და ამ დროს ეს არ არის სწორი. იმიტომ რომ რაც პოსტების წერა და წერილების წერა და თემების წერა ეს ყველას არ ხელიწიფება ჩემო კარგო და ეს ნიჭია. რატომ უნდა ვაღიარო? არაფერი ნიჭი არ აქვს ეს ხელარების. არაფერი ნიჭი არ აქვს. რა? ქონია და ეხლა კიდე კარგად რომ ჩავედიოთ, აღმოჩნდება რომ კიდე რაღაცებს აღმოვაჩენთ. აუცილებლად აღმოვაჩენთ. არ არსებობს. ალბათ უნდა დავფიქრდეთ და რაღაცა გავაანალიზოთ რა შეგვიძლია და მე ზუსტად მივანიჭოთ სტატუსები. მაგარი შემინიჭია. ზუსტად აი მაგაზე მაქვს ლაპარაკი, რომ აი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ სავარჯიშოში ზუსტად ეს არის, რომ აი ხო თქვი რომ არა მაქვს. შენ რა გონია იქაც რამდენი იყოს, იცი რომ არაფერი ისეთი არა მაქვს. რომ ჩავიდე ღრმად და აი რომ დაფიქრდები შენ თავთან მაინც იყავი გულწრფელი და თქვი რომ აი ეს მაქვს, აი კიდე ეს მაქვს, თურმე კიდე არ შეიძლება რომ მარტო ერთი კონდეს. უამრავი გექნება, დარწმუნებული ვარ. უბრალოდ ამას არ ვეძახით, არ ვარქმევთ სახელზე ნიჭი, მაგრამ მე დუნჩანო პავაროტი თუ არა ვარ, თვლი რომ არა ვარ ნიჭი. ხო, აი ეს გვაქვს რაღაც სასწაულები უნდა მოვახდინოთ ცხოვრებაში, რომ ხო ამ უნარს ნიჭი უწოდოთ. ეხლა ლევან მამარდაშვილი ყველა ვერ იქნება და ფროიდი კიდე. და ამიტომ არა მაქვს ნიჭი, მე ვთვლი რომ ჩვენიერი ფსიქოთერაპიული ნიჭი მაქვს და ძალიან კარგად გამოდის. ხო და როცა ამას აღიარებ და შენ საკუთარ თავთან ეს შენ რესურსად იქცევა, გესმის? აი ეს უკვე არის ის, რომ როცა მე ვთქვათ დასტრესილი ვარ, ან რაღაცა პრობლემა მაქვს, აგეთ წერის ნიჭი, დავჭდე და დავწერო. შევქმნა რაღაცა. ეს პატარა უნარი და პატარა ნიჭი არის. კარგი, მესამე, ჩემი მიღწევები. ჩემი მიღწევები. აი თუნდაც ახლა რომ ამ სიტუაციაში რამდენიმე ორგანიზაციისთვის მუშაობ და ასე ვთქვათ, ვიღებ მონაწილეობას, რომ ასე ვთქვათ, ხელი შეუწყო ადამიანების განვითარებას, პროექტებში მივიღო მონაწილეობა და ჩემი პატარა წვლილი შევიტანო, ამას ნამდვილად ვთვლი, რომ რაღაცა ჩემთვის მიღწევა არის. გეთანხმები. უდაოდ. თუნდაც ის პატარ-პატარა საქმეები, წაგან გითხარით სტატიების წერა და რაღაცა მომზადება და ასე შემდეგ, ეს რაღაცები რომ ვიპოვე, აი მარკეტინგის მიმართულებით ძალიან მაინტერესებს და ვსწავლობ ამ მიმართულებას. ესენი რომ ვიპოვე ჩემ თავში და რაღაცა მივეცი გზა რომ განვითარდე, ესაც ვთვლი რომ მიღწევა არის. მაგარია. კიდე? კიდე აი ბინავი კიდე და ვარემონტებ და ესეც მიღწევა. მაგით უნდა დაგეწყო, შენ რას ლაპარაკობ? ეგეც მიღწევა კი რა, ეგ არის მიღწევა. რამდენი წელი? კორონამ შემიშალა ხელი, 27. 27 წლის ასაკში რომ ბინას იყიდე უკვე და არემონტებ, წარმოიდგინე რა მაგარი, ძალიან მაგარია, გილოცავ მშვიდობაში, ბედნიერებაში. ძალიან დიდი მიღწევა, მინდა გითხრა, მშვენიერია. დიზაინს ვინ გიკეთებს? It's the ჩემით რაღაც ფოტოები და ეგეც რა არის? ნიჭია. ზუსტად, რა თქმა უნდა. იქო, ხედავ, კიდე ის ნიჭი ქონია? თანდათან გაყვები. ხო. ძალიან კარგი. იცი რა, აი როგორ არ ვაფასებთ ადამიანები საკუთარ თავს ძალიან ხშირად. ხო. და უცებად გჭირდება რომ ვიღაცა ჩაგეძიოს, ჩაყვეს რომ არის ეს. აი რამდენი რამე გქონია და თავიდან რა ისეთ გაასავსავე ხელები რომ
ხო. აი უნდა ვიფიქროთ ხოლმე ალბათ ამ ყველაფერზე. და სხვა ადამიანებსაც ესევე უნდა მოვექცეთ, იცი? აი ვიფიქროთ, რომ ის ადამიანები ზუსტად ესე არიან, ძალიან ხშირად თავის-თავში არ ფიქრდებიან და დავეხმაროთ, რომ ხო, აი ის რესურსი ზუსტად ამოიღოს, რომ რაც მას აქვს. თორე ის რაც ზედაპირზედებს, ამას ისედაც ყველა ხედავს. მაგრამ ძალიან ხშირად ადამიანს იმდენი შესაძლებლობები აქვს და ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. და ეს არის ზუსტად მნიშვნელოვანი განსაკუთრებით HR-ისთვის, ეგ მე ვთვლი, რომ არის ერთ-ერთი პირველი და აი უამრავი სავარჯიშო არსებობს, უამრავი შესაძლებლობა არსებობს, აი ეს ნიჭები და ტალანტები წამოვიღოთ და განსაკუთრებით ამ ჩემს მიმართულებაში აი სხვა მასალაა, როგორ გავიცნოთ ადამიანები და როგორ შეიძლება რომ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი ისე წარმატებულად აქციოს, შეიძლება ერთმა პატარა სიტყვა. ერთმა პატარმა მიგდება. ოღონდ რა თქმა უნდა ეს არ უნდა იყოს ტყუილი. რეალურია. ეს უნდა უბრალოდ მივცეთ შესაძლებლობა რომ ის ამოიტანოს. კი უნდა დავაბრალოთ რაღაცა რომ აი ეს შეიძლება როცა არ შეუძლია, მაგრამ დავეხმაროთ იმაში რომ ის რაც აქვს წამოიღოს და განავითაროს და წინ წავიდეს. ელემენტარული ანუ ჩვენ ადამიანებს გვიჭირს სხვისი შრომის დაფასება. და თუნდაც რაღაცას რო გააკეთებს კარგს იგივე სამსახურში არ ეხება ვთქვათ მარტო მენეჯერს, უშუალო მენეჯერს, ანუ შეიძლება შენი კოლეგა იყოს, რომ უთხრათ, რომ აი ეს კარგად გამოგივიდა და ამაში კარგი ხარ, რომ რაღაცა ეს мотиваცია იქნება ეს თუ ის შეფასება რაც მას ჭირდება იმ საქმის გაკეთებისთვის, ჩვენ მაინც დავანახოთ ერთმანეთს. ალბათ ესეც მნიშვნელოვანია. გეთანხმები, ძალიან. ძალიან კარგი. დაგვიბრუნდა თითქმის ყველა. დაგვიბრუნდა თითქმის ყველა, კი ბატონო. აბა როგორ გამოგივიდათ სავარჯიშო, ვის უნდა გაზიარება? კი ბატონო, აბა გისმენთ? საინტერესო იყო სხვათა შორის ძალიან თვითონ სავარჯიშო იყო ძალიან საინტერესო და მადლობა ამისთვის ჩვენ ორნი ვიყავით სულ ჯგუფში. მესამეს მე მგონი მიკროფონი არ ჩაერთვით რაღაცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვითონ შეკითხვამ დამაფიქრა ძალიან. ჩვენ ხაგესმის. კი, გვესმის. კი, ნინა გვესმის. ხო, მოკლედ ძალიან დიდი ხნის წინ, როდესაც მოსწავლე ვიყავი, მაშინ მეუბნებოდი ხოლმე რომ რაღაცა გამომივიდა მაგალითად კარგად, ამას კარგად ვაკეთებ და ეს იყო ძალიან უცნაური ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემთვის იყო ეს ჩვეულებრივი ამბავი, ანუ ამით რისი თქმა მინდა. ის შესაძლებლობები და ნიჭები, რაც მქონდა, მე აღმოვაჩინე სხვისი დახმარებით. ანუ სხვა ადამიანების აღიარებით მივხვდი, რომ მე რაღაცის გაკეთება შემეძლო და შემიძლია. ანუ სხვა ადამიანები ამაში ძალიან დამეხმარნენ და ეს ადამიანები გახდნენ რესურსი იმისა, რომ მე მიმეგნო იმისთვის, რა გამომდის კარგად და რა გამომდის რა არის ჩემი ნიჭი და მიღწევები. ამ ეტაპზე ყველაზე დიდ მიღწევად ვთვლი სამ რაღაცას. ეს არის პირველ რიგში ჩემი სამი შვილი. მეორე რიგში ეს არის ის რომ მე full time მუშაობ და ვარ აბსოლუტურად დატვირთული რამოდენიმე სამსახურში და მესამე ის რომ მე განათლების მიღება შევძელი როგორც საქართველოში ასევე ევროპაში. ანუ თქვენმა შეკითხვამ აი ამაზე დამაფიქრა და ამისი აკუმულირება გავაკეთე რეალურად რა არის დღევანდელი მიღწევა რითაც შემიძლია ვიამაყო. ანუ ჩემი შვილები, ჩემი სამსახური და განათლება რომელიც მივიღე. მადლობა. დიდი მადლობა ნინო, ძალიან კარგი გაზიარება იყო. აი თეას უნდა გვითხრას, თეა გისმენთ? მე და სალომე ვიყავით ჯგუფში, მე სამე ჯგუფში დაադրოებით ყავდა ერთი სტუმარი ახალგაზრდა, რომელიც რატომღაც წავიდა ისე, მაგრამ არ აუშავს. დავპატიჟეთ, მაგრამ არ დარჩა. პირველ რიგში მივესალმები ადამიანებს, ვისაც ვიცნობ მარინა წაკაძეს და ნინო ებაკიძეს, ჩემი ძველი ნაცნობები არიან და ლალი თავისთავად ომო, ჩემი ძირფასი ახალი მეგობარი. მიყვარს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ მგონია რომ მაქს ყოველთვის მინდა ხოლმე ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ მინდა რაღაცა მაგალითი და იმედი იმისთვის ადამიანებს, რომ ბევრ ამის გაკეთება შეგვიძლია, თუნდაც ამ კორონობის დროს. საუკეთესო მხარებში ჩვენ შევთანხმდით სალომესთან ერთად, რამე ჩემი და სალომეს ერთმანეთს დაემთხვა, მაგრამ მაინც საუკეთესო მხარეც მე იმას ვთვლი
თუ ჯგუფის სახელით საუბრობ, რომ ყველაზე მეტად რამაც მომხიბლა ეს არის, რომ სალომე არის. არა, საკუთარი სახელით საუბრობ. არის, მაშინ სალომე იცის მე თავის თავზე? კი, შენ თქვი შენ რა მოგცა. აი რა კითხულებში ვიყავით, ამიტომ თავ. ჩემი საკუთარი მხარე პირველ რიგში არის ის, რომ რაღაც მოგონია, რომ ძალიან კეთილი ვარ. და იმედიანი, აქტიური, პასუხისმგებლიანი, ძალიან შრომის მოყარე და კიდევ ის, რომ ადამიანის ნებისმიერ საქციელში და ნებისმიერ ადამიანში ვეძებ ყოველთვის სიკეთის მართვას და მიზეზს რატომ მოიქცა ასე თუ ისე, თუ ეს საქციელი ისეთია, როგორც არ უნდა იყოს. ეს მეხმარება როგორც პედაგოგსაც და როგორც ადამიანს, რომელიც სწავლების სფეროში მუშაობს. ნიჭი და სიამაყე, ჩემი პირველ რიგში ნიჭიერება, რა ვიცი ხა, ჩემი პროფესია არის საუბარი ლაპარაკი, ნინოსი არ იყოს და ჩემი ნიჭი სწორედ ეს არის მე მგონი. და ვამაყობ იმით, რასისთვისაც მიმიღწევია პირველ რიგში პროფესიაში, იმიტომ რომ თვლი რომ მიუხედავად იმისა, რომ თავიდან ცოტა ცხოვრებაში მქონდა ის, რომ ცოტა სხვა პროფესია მინდოდა, კინორეჟისორობა მინდოდა, მაგრამ მაინც ვარ ძალიან ახლოს, იმიტომ რომ მიწევს ადამიანების პროფესიული ცხოვრების დაგეგმა და არა მარტო ადამიანის საქვეყნო დონეზე საქმების კეთება და ეს მე ვთვლი სისტემაში განათლება ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი მიღწევები კიდევ არის ის, რომ წეღან ნინომ თქვა და აგერ მეთქი დარბიან ჩემს უკან ორი ჩემი შვილიშვილი, გიჟი გადარეული ბავშვები, ერთი წუთი შემომინგრევენ ხოლმე კარებს, გარბიან. ეს ძალიან დიდი მიღწევა, რა თქმა უნდა. თუმცა ეხა ზუსტად აი ვამბობდი წეღანაც თქვი შესავალში, რომ გავხდი კემბრიჯის სტუდენტი განათლების ფსიქოლოგიაში და ადმინისტრაციაში ამ ჩემ ასაკში, ასაკს არ გეტყვით. გარდა ამისა, აგერ მომიცის, რომ აი ამ ასაკში დამხილა გამოცდილებით ვარ ტრენერთა მენეჯმენტის კურსის მსმენელი. მაგრამ გარდა ამისა, მეოთხე გზის გავხდი კიდე განათლების ექსპერტი სხვადასხვა მიმართულებით და მთავარი რაც მინდა თქვა, ლალი, შენ ვიცი რომ ამ სფეროში ჩართული ხარ და მქონდა ბედნიერება, რომ როგორც ერთ-ერთი მიმართულება ჩემი განათლების ექსპერტობის ეს არის ახალგაზრდული და არაფორმალური განათლების ექსპერტი ვარ. ცოტა ხნის მქონდა საბჭოს ხდომა, სადაც გავიტანე დასკვნა ამ პროგრამის. ყველანი ჩართული ვართ არაფორმალურ განათლებაში და გვინდა შემოტანილი იქნას არაფორმალურ განათლებაში ახალგაზრდული მუშაკის, ასე ვთქვათ, კვალიფიკაცია. მე ვიყავი ამ პროგრამის ექსპერტი, გავიტანეთ საბჭოზე, მივეცი რეკომენდაციები და მე ერთ თვეში ალბათ ყველაფერი კარგად იქნება და საქართველოს ისტორიაში პირველად მოხდება ძალიან კარგი ფაქტი და ამაყი ვარ, რომ სწორედ ეს იყო ცოტა ხნის წინ. ძალიან დიდი მადლობა. არამედ შეიძლება და მეთქვა, მაგრამ ბოდის გიხდი ცოტა გამიგე. დიდი მადლობა. მე მაინტერესებდა უფრო შენი რა მოგცა ამან, ანუ აი ეს რაც გაიარე, თუ მოგცა შენ ამან რამე. ძალიან ბევრი რამ. პირველ რიგში საკუთარი თავის რწმენა, უფრო არა, მაგას არ გეკითხები. აი ეხლა ამ ყველაფრის გავლა. აი ამაზე რო ილაპარაკე, თუ აღმოაჩინე რამე ახალი, თუ დაინახე რამე სხვანაირად, სხვანაირად თუ შეხედე. ამ თუთას ამ სავარჯიშოზეა საუბარი? ამ სავარჯიშოზეა საუბარი. ლალი, ჩემო ძვირფასო, რა თქმა უნდა, ყოველთვის ძალიან კარგი როცა ადამიანი ფიქრდები. მე მთელი ჩემი ცხოვრება 14 წელია ტრენინგ სისტემაში ვარ და მაქვს ესეთი სავარჯიშო კითხე, ესე იგი, რომელიც ზუსტად აი ამ ადამიანებს აფიქრებს, რატომ არ მე განსაკუთრებული. და ამ შემთხვევაში ახლოს არის ძალიან ეს სავარჯიშო დაახლოებით იმასთან და მიუხედავად იმისა, რომ მთელი ამ ტრენინგების განმავლობაში მე დაფიქრდები ხოლმე ჩემთან და ბევრჯერ დაფიქრებული ვარ, ამანაც რა თქმა უნდა, აი დღეს საღამოს, როდესაც მე-5 ონლაინ ჩართვა მაქვს. ტრენინგი, აგერ ნინოსთან ერთად ვებინარსაც უსმედი, ინდივიდუალური შეხვედრები კონკრეტულად მე-5-ია ეხლა ამ დროს როცა ვარ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. და თუნდაც დღევანდელი დღეც შევაჯამე. გარდა იმისა, რომ შემდგომ კორონავის პერიოდი და საკუთარ-თავზე მადლობა. დიდი მადლობა. თუმცა კიდე რაღაც პირადებზეც დაფიქრდი, არ თქვი, მაგრამ მაინც კარგი იყო, რომ თავარია რა ხო? ეხლა მინდა გითხრათ ამ სავარჯიშოს არსირაზე იყო, სანამ თქვენ მუშაობდით, მე დაუმოც აქ მუშაობდით და ვლაპარაკობდით და ვეკითხები, რომ აბა რა ნიჭი და ტალანტი გაქვს მეთქი და არაფერიო. აი ესე სასტიკი უარი განაცხადა. რომ ვილაპარაკეთ, აღმოჩნდა, რომ წერს სტატიებს, წერს ბლოგს, ბევრ რამეს აკეთებს, აგერ ბინა საკუთარი დიზაინით არემონტებს და იმდენი ნიჭი აღმოაჩნდა. რომელსაც არ აღიარებს, არის ხშირად ჩვენ ადამიანებს გვაქვს ეს დაფარული ნიჭები, ტალანტები და ეხლა პირველმა ნინომ თქვა, რომ მეო დამჭირდაო სხვა ადამიანისგანო ამისი აღიარება და ამისი დანახვაო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ხშირად როცა ჩვენ ესე მუშაობთ ჯგუფში, ხო? და ვლაპარაკობთ, მოგდის ის აზრი, რომელზეც შეიძლება ადრე არ მიფიქრია, ადრე არ ჩამითვლია, შეიძლება რომ ეს რაღაცა ჩემი ნიჭია, ეს რაღაცა ჩემი უნარია და ეს არის ძალიან დიდი რესურსი. ის რაც მე შემიძლია გამოვიყენო და
ლაპარაკის დროს აღმოჩნდება ხოლმე, რომ მე ეს გააზრებული არ მქონდა, გაცნობიერებული არ მქონდა და მაინტერესებს ახლა თქვენი მუშაობის დრო თუ იყო თქვენთან რომელიმესთან, რომ დაინახეთ რაღაცა სხვა თვალით, რაღაცა აღმოაჩინეთ თქვენ თავში, აღმოაჩინეთ რაღაც რესურსი, რომელიც აქამდე შემჩნეული არ გქონდათ. მე და ომო მაგერ აღმოვაჩინეთ ქვეყნის რაღაცები და მაინტერესებს აი თქვენ თუ დაინახეთ. სალომე, ესე იღიმები შე? ხო, რა დაინახე ერთი გითხარი. მე თეატრთან საუბრის დროს აღმოვაჩინეს, რომ ჯერჯერობით ყველაფერი წინ მაქვს. იმედი თუ მოგეცი. გავაკეთე, რომ სადღაც უნდა გავაკეთე, რომ კიდევ ვინმე სხვა ვასწავლო და მაგალითი მივიცე, როგორც მე მომცა დღეს მაგალითი. დიდი მადლობა. უნდა ვინმეს კიდე გაზიარება, თქვა რა მისცა ამ სავარჯიშში უნდა დაინახეს. მანუჩა ხوار გვეტყვი? გამორჩევა მიკროფონი. მე და კალბატონი ანა ერთად ვიყავით, ანუ ანამ თქვას და მე. კი ბატონო, მადლობა. ანა გისმენ კიდეც. ერთადერთი რაც არ ვიცი, დღეს მომივიდა ეს თავში აზრად, ეხა ამ წუთას, იმიტომ რომ რატომღაც დაემთხვა რომ მეც და მანუჩარსაც დავალებების მოცემის მომენტში მე სამსახურიდან რაღაცა მეილები მოვიდა და ყურადღება გამექცა მანუჩარსაც და და ორი დავალება გვახსოვდა და მესამე არა და ეს ეხებოდა რაღაც ეს ნიჭს, აი ეხლა მივხვდი რომ ეგ გამომჩა და აი ამ მოსმენის ეხლა უკვე მოსმენის პერიოდში უცებ თავში რაც ასეთ ესე მომივიდა, არასდროს არ მიფიქრია რომ ეხლა ეს რაღაცა გამორჩეული ნიჭია, შეიძლება აი კულინარი იყო კარგი და ეს იყოს ნიჭი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მიუხედავად იმისა რომ ცუდი კულინარიც არ ვარ, მაინც ვთვლი რომ ჩემი ალბათ ნიჭი არის ემპათიურობა და რატომ ჩავთვალე ეს ნიჭად და იმიტომ რომ ეს ყველას არ შეუძლია. რა თქმა უნდა, გეთანხმები, კი ბატონო. რატომ რას ბოდიშობ? ძალიან მაგარი ნიჭია. აი ხო ხედავ ჩვენი ნიჭების გამო ისე ვერიდება ხოლმე რომ თან ხშირად ბოდიშობ. ძალიან დიდი ნიჭია და ყველას ეს უნარი ნამდვილად არა აქვს. დიდი მადლობა. მე დავამატებდი რომ ალბათ ყველაზე რთულია საკუთარ თავზე საუბარი და საკუთარი რაღაცების აღმოჩენა და რაღაცა ხაზგასმა. ეს არის ყველაზე რთული და მე ყოველთვის მიჭირს პირადად და ამას ალბათ იმით ვიკომპენსირებ, რომ სხვებს ვაძლევ მოტივაციას, რომ ის რასაც მე ჩემ თავში არ ვაღიარებ, ასე ვთქვათ, სხვა მაინც აღიაროს. არ ვიცი, ეს ალბათ ერთ-ერთი ხერხიც არის ამისი. რაც ჩამოვთვალეთ კიდე ალბათ გამოჩნდება ჩემი კოლეგა, ვინც იყო ჩვენთან ერთად ჯგუფში და რატომღაც ჩავთვალეთ, რომ ჯგუფური უნდა ყოფილიყო და არა ინდივიდუალური და მას გაუზიარეთ. მე ვფიქრობ, რომ ჩემი ყველაზე ძლიერი მხარე არის ალბათ მიზანდასახულობა. რომ არ არსებობს, ჩემი კრედო არის, რომ არ არსებობს ადამიანმა რაღაც მიზნად დაისახოს და ვერ გააკეთოს. ეს ცნობილი ფაქტია ალბათ და ზუსტად ის სტრესებიც ხანდახან გვეხმარება იმაში, რომ ამ მიზნამდე სწორი გზით ვიაროთ. რაც შეეხება ნიჭს, არ ვიცი, ახლა ნიჭი შეიძლება თუ არა დავარქვა ამას, აქაც თავდაბალი ვიქნები, მაგრამ რაღაცა მომგვარებლის ფუნქცია მაქვს ხოლმე ადამიანებთან და სხვათა შორის რთულ ურთიერთობებშიც და ფიქრობ, რომ კარგად გამომდის რაღაც არ წვადი და უწვადა არ ჩამფური რაღაცა ეს პოზიცია და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩემი ერთ-ერთი ძლიერი მხარეა. მიღწევებს რაც შეეხება, ალბათ მე ვთვლი, რომ ჩემი მიღწევა არის ჩემი კარიერა, რასაც დაახლოებით 10 წლის წინ ვერც ვიფიქრებდი, თუმცა ეს მიღწევაც ალბათ მიზანდასახულობის შედეგია და რაღაცა ლოგიკური ჯაჭვი არსებობს ამ ყველა თვისებას თუ ნიჭს შორის, რაც ჩამოვთვალეთ და მიღწევა არის ის, რომ აბსოლუტურად დამოუკიდებელი ადამიანი ვარ, რაც ალბათ ბევრმა ვერ შეძლო ჩემ მდგომარეობაში, ჩემ პირობებში და ალბათ, რა ვიცი, ასაკი პატარა არ ვარ, მაგრამ მე მინახავს უფრო დიდი ადამიანებიც, რომლებიც ესე დამოუკიდებლად ვერ გრძნობენ თავს, როგორც მე ვგრძნობ და როგორც ყოველდღიური ჩემი მოცემულობა არის. დიდი მადლობა, მაკა. ძალიან საინტერესო იყო შენი გაზიარება და მაინტერესებს აი ამ სავარჯიშომ შენ რა დაგანახა?
დამანახა ის თვისებები, რაზეც არ მიფიქრია და რაც ჩვეულებრივი თვისება მეგონა და არა რაღაცა განსაკუთრებული. და ეხა უბრალოდ დავალაგე, რომ რატომაც არა, ეს შეიძლება იყოს განსაკუთრებული და ეს არ არის ჩვეულებრივი, რაც შეიძლება ყველას გააჩნდეს და ეს შენი რაღაცა უნიკალურია, ეს თვისება თუ ეს ნიჭი თუ ეს რაღაცა ძლიერი მხარე. ძალიან დიდი მადლობა, მაკა, ზუსტად ამ სავარჯიშოს არსი ზუსტად მაგაშია. ზოგჯერ გგონია, რომ ეს ჩვეულებრივია, ეს ყველას აქვს, რატომაც არა, მაგრამ ზუსტად უნიკალურია ეს ჩვენთვის. ეს არის ჩემი რესურსი, რომელიც მე შემიძლია გამოვიყენო ჩემი განვითარებისთვის, ჩემი სტრესების დაცვლისთვის, საერთოდ ცხოვრებაში წინ წასვლისთვის და როცა მე ამის დეკლარირებას ვაკეთებ, სხვანაირად მესმის. ესეთი შემთხვევა იყო, ქალი მოდის ფსიქოკონსულტაციაზე და ყვება თავის პრობლემას, რომელიც ძალიან აწუხებს. და ლაპარაკობს, უცებ გაჩერდა და ფული რაში უნდა გადაგიხადოთ. უკვე გავიგეო რაშიც არის ჩემი პრობლემა და მორჩა წავედი მინამას მოგვარა գործებში. მეორე ეგეთები. ხო. ზოგჯერ ჩვენ სხვა ფუნქცია არ აქვს. მოდის ფსიქოკონსულტაციაზე, შეიძლება მარტო მოусმინო და უკვე იმ ადამიანმა თვითონ გააცნობიეროს და თვითონ იპოვოს იმისი გადაჭრის გზა და ჩვენ როცა გვაქვს პრობლემა, მისი გადაჭრის გზაც ყოველთვის არის ჩვენში. პრობლემა არ არსებობს, რომლის მოგვარებაც მე არ შემიძლია. და მე ამისთვის მაქვს უამრავი რესურსი და აი ეხლა ჩვენ დღეს რისი დეკლარირებაც მოვახდინეთ, შეიძლება ზოგიერთი ბოლომდე არ გაიხსნა, რაღაც მოერიდა და არ ჩათვალა. თუ შეიძლება იფიქრეთ ამაზე, აი ამ სამივე საკითხზე, ის ყველაფერი, რასაც თქვენ გულწრფელები იქნებით თქვენ თავთან, არის ზუსტად ის რესურსები, რომლებიც თქვენ დაგეხმარებათ. და მე ვამბობ ხოლმე, რომ ფსიქოთერაპია არის ის, რომელიც ხდება სესია და სესიას შორის. შეხვედრებს შორის. ანუ ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ, მუშაობთ, მაგრამ შედეგი იქნება მერე უფრო. რაზეც დაფიქრდებით, რასაც გაიაზრებთ და შედეგს უფრო მერე მიიღებთ. მანუჩარ, შენ არ დაგვავიწყდი. გისმე. დიდი მადლობა. მე და ქალბატონმა ანამ მოგვეცა შესაძლებლობა გაცნობის ვისაუბრეთ. თავიდანვე მინდა ვთქვა ასეთი რაღაცა. მეზე საუბარი ცოტა ძნელია, მაგრამ ამ სავარჯიშომ ეხლა დამაფიქრა, რომ უნდა ითქვას, იმიტომ რომ მინიმუმ რაცაც შენში აღმოაჩენ, რაც შენ ასე ვთქვათ იცი, ეს შენთვის არის ჯერ ერთი კარგი, მეორე სხვასაც ეხმარები. ეხლა რაც შეიძლება რა აღმოვაჩინე მაგალითად ჩემში 2000 წლიდან ვეწეოდი საადვოკატო საქმიანობას, მიწევდა სხვადასხვა ორგანიზაციის იურისტი ყოფილიყავი და კოდექსები არ გვისლიდა ხელს იმასთან დაკავშირებით, რომ საქმეები მორიგებით დაგვემთავრებინა. აქედან გამომდინარე, მართლაც აღმომაჩნდა ეს შესაძლებლობა დავარქვათ ნიჭი, ასე ვთქვათ და ეხლა გამოჩნდა საქართველოს კანონმდებლობაში მედიაცია გახსოვთ იცით და ერთ-ერთი მედიატორი გახლავართ ამ მიმართულებით და ეს რაც აღმომაჩნდა ამის რეალიზება მოვახდინე და ვფიქრობ რომ აი მედიატორს უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს რომ ორივე მხარე იყოს მოარიქოს კმაყოფილი. სასამართლოში ცოტა გვიძნელდებოდა ამის გაკეთება, მაგრამ მედიაციის დრო შესაძლებელია. მადლობა. დიდი მადლობა. თუ უნდა კიდე ვინმეს გაგვიზიაროს მე ვიტყვი თუ შეიძლება. მოკლედ ვიტყვი. მართალი ვწანდებით თქვენს უკვე იმაზე ვისაუბრეთ, რომ ამაზე გვჭირდება დაფიქრება, იმიტომ რომ უცებ რო ვიღაც კითხავს, რა არის შენი ძლიერი მხარე, ნიჭები, ტალანტები, მიღწევები, რაიმე რაღაცა არაფერი თითქოს არანაირი მიღწევა არ მაქვს. თითქოს ეხლა მე ვფიქრობდი, რომ რა ნიჭი მაქვს, საჭმელს ნორმალურად მე ვერ ვაკეთებ ვარჯიში დიდად არ გამომდის და რაღაცები, მაგრამ მე გამახსენდა რა ჩემი მეგობრები ყველანი ბედნიერად ჩემთან მოდიან ამბების მოსთაყოლად მიყვებიან რაღაცებს მიზიარებენ და ხშირად აინტერესებს ხოლმე ჩემი აზრი და ვფიქრობ რომ გონი ჩემი ნიჭია ვიყო კარგი მსმენელი, რაღაც აქტიური მსმენელი და ესეც შეიძლება ერთგვარად მათ ეხმარებათ, იმიტომ რომ რაღაცა ტენდენცია შეინიშნება ისეთი, რომ ჩემკენ მოდიან ხოლმე რაღაცეების გაზიარება, როდესაც სურთ. რაც შეეხება უშუალოდ მიღწევებთან დაკავშირებით, თავიდან მე ჩავთვალე, რომ ისეთი მეთქი რა ვიცი, ისეთი არაფერი თქო, მაგრამ მე დავფიქრდი, რომ რატომაც არ არის რამდენიმე წელია დამოუკიდებლად ცხოვრობ, რაღაცა ფინანს შევიძინებ, თქვა რაღაცა
საყვარელ ადამიანს დაუკავშირე ჩემი ცხოვრება და ამ მარტივ რაღაცებშიც შეგვიძლია დავინახოთ მიღწევები. ვფიქრობ, რომ არ არის აუცილებელი მაინცა და მაინც რაღაცა გიგანტურ კომპანიას ფლობდე, ვთქვათ, შეიძლება ოდესმე მაგასაც მივახციო, მაგრამ ამ ეტაპზე რაც მაქვს იმ პატარ-პატარა მიღწევებით, წესით უნდა ვიამაყო, ეს კიდევ უფრო დამეხმარება, რომ თავდაჯერებული ვიყო და ასე შემდეგ უფრო კარგად მოვახდინო საკუთარი თავის რეალიზება. ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ მაინც ყველაფერი წინ არის. ძალიან დიდი ანა, შენ გაკეთებულ საჭმელს თუ აჭმევ? აი, და მიღწევა, კარგად ვაკეთებ. ხო, კი, მქონდა ესეთი ფაქტი, რომ პეროგი გამოვაცხე, რომელიც გუში, რომელიც კოზით იჭმევოდა და მაინც შეიჭამა. მაინც შეჭამეს. ხედავ რა მიღწევა. უნარი გაქვს დაარწმუნო ადამიანებს. კი, კარგია. მადლობა. აი ხა მიღწევებზე რადგან ვლაპარაკობთ, ეხლა მე ცოტა თემას გადავუხვევ, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს მეცნობი ძალიან ამ ორგანიზაციების მიმართულებით განვითარებები მაინტერესებს, ანუ რას ფიქრობენ, საით მივდივართ, საით წავალთ და რადგან აქ HR-ებია უმეტესობა გაგიზიარებთ, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო ამის აღმოჩენა, აღმოჩნდა რომ მომავალი ორგანიზაციის განვითარებაში რაზეა იცით დამოკიდებული არა ტექნოლოგიების ცოდნაზე როგორც დღეს არის ხო არა ბაზრის ცოდნაზე არა მარკეტინგზე გული თავარი არის გული და ამას ამბობენ ძალიან წონიანი სპეციალისტები ორგანიზაციული განვითარების ანუ როდესაც მე ჩემს საქმეს ვაკეთებ მე საქმე უნდა მიყვარდეს თუ ეს საქმე ჩემია თუ მე ეს საქმე მიყვარს და მე ამას არ ვაკეთებ ფულის გულისთვის მე აუცილებლად ხდები წარმატებული და აუცილებლად მივდივარ წინ იმას მე ფულიც მოაქვს თავისთავად ამ თემაზე მე ცალკე გავაკეთებ ტრენინგს იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა და ის რასაც ახლა აქ ბევრი ადამიანისგან მოვისმინე ისეთი სიყვარულით ლაპარაკობდნენ იმ თავის საქმეებზე რასაც აკეთებენ რომ როცა ეს გააქვს ძალიან მაგარია. როცა რაღაცა გიყვარს რო აკეთებ, რა კორონა საერთოდაც ვერ აქვს. თუ დაკავებული ხარ იმით, რომ შეგნით ხარ და იმას აკეთებ, სახში ხარ, მაგრამ იმას აკეთებ, რაც შენ გიყვარს, ეს სტრესის გადამუშავების ერთ-ერთი ყველაზე დიდი საშუალო. აგერ სკოლა მოუწყვია, იაგო სახში ვერ ხედავთ. ხო და კარგით შემოძვირფასებო. ეხლა მინდა გადავიდე სტრესის მექანიზმზე. უკაცრავად ჩაგეთვებით კიდე ერთხელ, აი მომაც პრინციპში. ხო, მაგაზე. ხო. მიზეზი გაგითმობ უკაცრავად. ანუ დროს რომ ასე ვთქვათ გავითვალისწინოთ ხალბატონ ლალი რომ დაახლოებით რა დრო დაგჭირდება გავაფრთხილოთ იმიტომ რომ ის საათნახევარი რაც გქონდა პრინციპში უკვე 10:30-ია და დრო გამსაუბროთ და შემდეგ დრო რამდენი გვაქვს დარჩენილი იმის მიხედვით პრინციპში არ გვაქვს უკვე შეჯამებას ვაპირებდით მაგრამ თუ თქვენ რაღაც სათქმელი შეგიძლიათ რამდენიმე წუთში დიდი სიამოვნებით მოგისმენთ და მოკლედ მე ძალიან ბევრი დამრჩა უთქმელი მინდა გითხრათ იმიტომ რომ ისეთი საინტერესო ადამიანები შეიკრიბნენ აქ და ისეთი საინტერესო გაზიარება ხდებოდა რომ ის ბევრი რამე რაც მინდოდა რომ მეთქვა სამწუხაროდ ვერ მოვახერხეთ, იმიტომ რომ დროში აღმოჩნდა რომ შეზღუდულები ვართ, მაგრამ მე მაშინ მოკლედ ვიტყვი, რომ სტრესი ეს არის ცვლილებების მოთხოვნილება და ჩვენ უნდა ვისწავლოთ როგორ შევიცვალოთ. ამისთვის უამრავი ტექნიკა არსებობს, მაგრამ ძალიან ხშირად ჩვენ ვერ ვხვდებით, რომ აი განცდები, რომელიც ჩვენ გვაწუხებს, ხშირად არის სტრესზე რეაქცია. და რომ შევიცვალოთ სტრესი კარგად აი რო შევცვალოთ სტრესთან ჩვენი დამოკიდებულება, ხო? კარგად უნდა ვიცნობდეთ საკუთარ სხეულს და საკუთარ ფსიქოლოგიას. პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, ეს არის რა განცდა, რა ემოცია გვიცვლის განწყობას. ბრაზია ეს გაოცება, გაბრაზება თუ რა ემოცია. მეორე უნდა გავსვათ რა ქმედებებია ის, რაზეც მე ეს ემოციები მიჩნდება. და მათი კავშირით უკვე ჩვენ სტრესის მიზეზს პოულობთ და უკვე შეგვიძლია რომ სტრესის მიზეზებზე ვიმოქმედოთ. აქედან გამომდინარე, ხშირად ეს დამოუკიდებლად ცოტა ძნელია ხოლმე და გვჭირდება სხვა ადამიანის დახმარება, რომელიც დაგვეხმარება, რომ გავარკვიოთ ეს. ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმია, ეხლა რაზეც მე ვილაპარაკე და მინდოდა იმდენი საინტერესო რამე მინდოდა თქვენს გამიზიარებინა, მაგრამ სამწუხაროდ დროში ვერ ვეტევით და მოკლედ ვიტყვი, სტრესთან ჩვენი დამოკიდებულება ძალიან ხშირად არის გადამწყვეტი, როგორ რა დამოკიდებულება მაქვს მე სტრესთან, როგორ ვუდგები მე ოპტიმისტურად თუ პესიმისტურად, თუ მე პრობლემებში ვხედავ შესაძლებლობას, ეს არის ძალიან კარგი, ხო? მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც შესაძლებლობაში ხედავენ პრობლემას. და
მე როგორ უყურებ ამას? ამაზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული და თუ შეიძლება კიდე 5 წუთი მინდა სტრესორებზე ვილაპარაკო. სტრესის გამომწვევი სხვადასხვა მიზეზები არსებობს და ჩვენ ფაქტიურად ეს სამჯგუფად შეიძლება გავყოთ, 3 კატეგორია არსებობს სტრესორები. პირველი ეს არის სტრესორები, რომლებიც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მაგალითად კორონა. მაგალითად ამინდი, რომელსაც მე შევცვლი და ვერაფერს ვერ გავაკეთებ. მეორე ეს არის ისეთი სტრესორები, რომლის მართვაც მე შემილია, ეს არის ქცევები, ეს არის მიზნები და მესამე არის თემა, როცა ჩვენ თვითონ ვაქცევთ რაღაცას პრობლემა და მე ძალიან ხშირად მომყავს ხოლმე ჩეხოვის ჩინოვნიკის სიკვდილი, არის ასეთი მოთხრობა ძალიან კარგი, როდესაც ჩინოვნიკი მიდის თეატრში და აღმოჩნდება, რომ დააცემინებს და მის წინ ზის გენერალი და პირდაპირ დააცემინებს ამ გენერალს. იმდეს ინერვიულებს, რომ კვდება იმ დროს, როცა ეს გენერალი საერთოდაც ვერ გრძნობს ვერაფერს და საერთოდ არ განიცდის. თავისი წარმოსახვები იქამდე მიიყვანს, რომ ის კვდება. ასე რომ ჩვენი გადასაწყვეტია, როგორ მოვიქცევით, ჩვენი გადასაწყვეტია, ანუ მართავთ სტრესს თუ არ უმართავთ და ჩვენი გადასაწყვეტია სტრესთან დავმეგობრდებით თუ არ დავმეგობრდებით და ერთსაც დავამატებ, რომ აი ეს კრიზისი, რაც ახლა ჩვენ გვიდგას, რა თქმა უნდა არ არის მარტივი, მაგრამ ჩინურად კრიზისს აღნიშნავენ 2 იეროგლიფით. ერთი ნიშნავს შესაძლებლობას, მეორე ნიშნავს პრობლემას. ესე რომ ის რაც რა თქმა უნდა პრობლემაა, მაგრამ შესაძლებლობაც არის და ჩვენ ეს სტრესები შეიძლება გამოვიყენოთ როგორც პრობლემა და შეიძლება გამოვიყენოთ როგორც შესაძლებლობა. ამით მოკლედ დავამთავრებ, იმიტომ რომ დრო დავიტოვოთ კითხვებისთვის, თუ თქვენ გაქვთ კითხვები, კი ბატონო, მზად ვარ რომ გაგცეთ პასუხი ამ კითხვებზე. 1 წუთი შეიძლება? კი, გისმენთ. უბრალოდ მინდა რომ მადლობა უთხრა დღეს ლალის, სანამ კითხვებზე პასუხი იქნება. იმედი ვარ კიდე შევხვდებით და ყველა თქვენთანგანს ახალგაზრდობილ მეგობრებს იმედია შევხვდებით. კითხვა რა ჯერჯერობით. ბატონო, მერსი, მადლობა, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Facebook-ზე დაგიმეგობრეთ. კი ბატონო. თუ პასუხს დიდი სიამოვნებით. მე მინდოდა თქვენთვის მომეცა კონკრეტული სავარჯიშოები, როგორ შეიძლება ძლიერი სტრესის დროს სტრესის მოხსნა, მაგრამ დრო სამწუხაროდ არ დაგვრჩა. ასე რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა. რაღაცა მეორე ნაწილი მინდა ამ. სავარაუდოდ კიდე იქნება? როდის იქნება მეორე ნაწილი? სტრესზე, აი რა ვიცი, როდის დაგვიგეგმა? სიამოვნებით. მეორე ნაწილი დავგეგმოთ დიდი სიამოვნებით. სიამოვნებით თქვენთან ერთად. გაგიზიარებთ კონკრეტულ ხო, აი როგორ შეგვიძლია ჩვენ გავუმკლავდეს კონკრეტული სავარჯიშო, კონკრეტული ინსტრუმენტები. კითხვები თუ გაქვთ, შეგვიძლია რომ ასე ვთქვათ, დავუსვათ ხალბატონალის. კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ აღნიშნული ვებინარი HR პროფესიონალთა ასოციაციის ეგიდით ჩატარდა კამპანიის ფარგლებში H4H-ი. უფრო მეტი აქტივობებისთვის შეგიძლიათ Facebook გვერდზე ასე ვთქვათ, ადევნოთ თვალი. მე ჩატშიც მოვიწერები ახლა გვერდის ლინკს და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ H4H Humans for Humans ესეთი გვერდი არის. ჯერჯერობით კითხვები არ მოდის და დიდი მადლობა. ხო, თუ გვაქვს დრო, მაშინ ხარ მოყვერ ამ ეს ზღაპარი. ერთ კაი ზღაპარს ინიციატივა გვაქვს მეორე ნაწილის, რომელიც მე მგონი სერიოზულად უნდა განვიხილოთ, ასე რომ უკვე პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ ამის დაგეგმოთ. სამწუხაროდ ძალიან გადავწით მიხედვით იმისა, რომ ალბათ არ დამთავრდეს და მოკლედ იმედია რომ შევხვდებით არა მხოლოდ ვირტუალურად და ჩანაწერიც დაიდება, მათ შორის თქვენ მეგობრებს ან სხვა პროფესიონალებსაც უნდა დასწრება დღეს შემოგთავაზებთ ჩანაწერსაც. ქალბატონ ლალი, კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა ესეთი ინტერესო მოკლედ ტრენინგისთვის. ძალიან ვისიამოვნეთ ყველა და ძალიან დიდი მადლობა სალომე, დიდი მადლობა ომო და დიდი მადლობა არაჩვეულებრივი პუბლიკა იყო. უღრმესი მადლობა ესეთი შეფასებებისთვის, აი ვკითხულობ ხა და იმ ხელა სიტყვა მივიღე ხა რომ სტრესი მომერევა მე როცა ეს არც ჩვენ არ მოგვერება. დიდი მადლობა თითოეულ ჩვენგანს დამწრეებს და რაღაც დაგვჭა კიდე. ანუ შეხვედრისთვის მეც ვერდები მადლობებს ძალიან დიდი მადლობა. ხო, ზოგადად თავიდანვე აღნიშნე რომ
ეს ონლაინ ტრენინგები ჩემთვის ცოტა ხანდახან მოსაწყენია ხოლმე, მაგრამ ეს საათნახევარი ძალიან სწრაფად გავიდა. ძალიან სწრაფად გავიდა და მე როგორც ასე ვთქვა ტრენინგების სფეროში დიდი ხანია ვარ და ყველაზე მეტად ეს არის ერთ-ერთი კრიტერიუმი ჩემთვის კარგი ტრენინგის, რომ დრო ისე სწრაფად გადის, რომ ვერ არ იღლება არც მსმენელი და რაღაცა კომუნიკაცია ზომიერია და არ არის მხოლოდ რაღაცა თეორიული ნაწილის გაზიარება. და მათ შორის მინდა აღვნიშნო ეს პრაქტიკული ნაწილიც და სალომე და ომო დამითანხმებიან ესეც ჩემი ასე ვთქვათ მარჯვენა ხელი არის ომარი და სალომეც მოსვლა თქვენი ნებაო და წასვლა თქვენი ნებაო ესე ვიცით ხოლმე ჩვენ და როგორც ხედავთ საზოგადოებისგანაც დავსწრებისგანაც მოთხოვნაა და იმედი მაქვს რომ კიდე ერთხელ გიხილავთ ასევე ძალიან საინტერესო თემი ძალიან დიდი მადლობა მაკა დიდი მადლობა შენი შეფასება ჩემთვის ძალიან ღირებულია და ძალიან მიხარია კომენტარებით არ ვიცი და მაგარია დღეს ძალიან კარგად დავიძინებ ნახვამდის მადლობა მადლობა